Sağ ol, çudo, ის მეგობრებო. მოკლედ დღეს გვექნება ძალიან საინტერესო ვიდეო ლაივი ძალიან საინტერესო პიროვნებასთან. ბატონ შალვა მაგრაძესთან ველოდებით. დღეს იქნება საუბარი გვექნება აი უმნიშვნელოვანეს თემაზე, რომელი თემაც ყველაფრის საწყისი არის, ყველაფრის წყარო არის. ეს არის რწმენის საკითხები საზოგადოებაში, საერთოდ საქართველოში და ცნობილი ალენ დალესის დოქტრინა, რომელი დოქტრინაც ითვალისწინებდა ჯერ საბჭოთა კავშირის ნგრევას, ხოლო საბჭოთა კავშირის ნგრევის შემდეგ განადგურებას მართლმადიდებლური საზოგადოების, კონსერვატიული საზოგადოების, რომელ საზოგადოებასაც განსაკუთრებით წარმოადგენდა და წარმოადგენს საქართველო, აქედან გამომდინარე ჩვენთვის ეს განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი საკითხი არის. Da, am temtan da kavşirebit. Çemi zveli megobari, uprosi megobari, batoni Shalva Maghradze ikneba. Drevandeli laivis stumari, velodebit baton Shalvas. Imedia shezleps teknikuri problemebis dazlevas da shemubrzanebas video laivshi da visaubrebt am sakitxtan dakavshirebit. Es sakitxebi aris უმნიშვნელოვანესი, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი საქართველოსთვის, იმიტომ რომ საქართველოს მხოლოდ და მხოლოდ შეუძლია იარსებოს ეროვნულს, მართლმადებულ ქრისტიანულს, სხვა მხრივ საქართველო უბრალოდ ვერ იარსებებს და გაქრება რუკიდან. როგორც ხედავ, ბატონი შალვა შემობრძანდა, მე მას დავამატებ ახლა ვიდეო ლაივში. Minda da საწყისისთვის კიდე გითხრათ, რომ გამოიწეროთ ჩემი YouTube არხი, ათა შეზღუდვები სოციალურ ქსელ Facebook-ში არის ძალიან ხშირი. Და ალტერნატიული სივრცე საჭირო არის იმისთვის, რომ უბრალოდ თავისუფალი სიტყვა მივიტანოთ საზოგადოებამდე. Მე როგორც ხედავ, ბატონო შალვა გვიკავშირდება. გესმის გადაწყვეტე? მესმის ბატონო შალვა. Girsa es rame girsa bolo bolo pa garo che da tara cinaze saeto tkhma aris va davde pagrada zoda abomis da tara chasun puli vigavi akhla es nakhevali sajir va nu me da chemi laivebi tsnobili aris saeto emzarqitsian chem megobarits ras daajira kheli shemtkhovit aravin aritsis so shemovda itkhubi ro mekhelkheba magi itsi akhla da es Ну, батоно шалва, чатвали, ро ეს ვირტუალური რუპორი არის. მე საზოგადოებას დღეს 21-ე საუკუნეა, ყველაფერი გავირტუალურდა და ჩვენც უნდა აუწყოთ ფეხი, დროს არ უნდა ჩამორჩეთ. მე აუხსენი საზოგადოებას, ახლა ზოგი ახლა შემოგვერთა, მოკლედ დღევანდელი ჩვენ ლაივი მიეძღვნება საკითხს, რომელიც არის რწმენასთან დაკავშირებული საკითხი და ასევე ალენ დალესის დოქტრინა, რომელიც ითვალისწინებდა კონსერვატიული საზოგადოების ნგრევას, გათახსირებას, განსაკუთრებით მართლმადიდებლობის, ბჟეჟენსკი ამას არც მალავდა, რომ საბჭოთა კავშირი დავანგრიათ, მაგრამ ჩვენ მთავარი მტერი არის მართლმადიდებლობა. მოკლედ, ძალიან გამოცდილი კაცი ხარ ამ კონკრეტულ ამ მიმართულებებთან, ბრძოლასთან დაკავშირებით, სიღრმისეულად. მე მინდა საზოგადოებას უთხრა, რომ ბატონმა შალვა სიღრმისეულად იცის თეოლოგიური საკითხები, ისაკითხი რაც ეხება დიდი ჯულის კანონს, ისაკითხი რაც ეხება საერთოდ მართლმადებლურ ქრისტიანულ საკითხებს და ასევე თავისი საკმაოდ ღრმა ისტორია გააჩნია ალენ დალესის დოქტრინასთან დაკავშირებით, ასე რომ მეც თქვენთან ერთად დღევანდელ დღეს ვიქნები უფრო მსმენელის როლში და მხოლოდ და მხოლოდ რამოდენიმე კითხვებს, ასე რომ ვთქვათ, ბატონო შალვა ჩავიწერ. იმეცარი რაზეა? Да, ჩავიწერ ამ კითხვებს და პერიოდულად მაქსიმალურად მეცდები რომ გაცალოთ და შემდეგ ამ კითხვებს დაგისვამთ.
მანამდე სოციალურ ასე რომ ვთქვა, ერთ-ერთი ინოვაცია გააჩნია ჩვენ ვიდეო ლაივს, მე საზოგადოებას მინდა უთხრა, ჩავთავ პარალელურად სოციალური გამოკითხვის რეჟიმს, კონკრეტულ კითხვას დავსვამთ. აი, მაინტერესებს უბრალოდ საზოგადოება რას ფიქრობს, რა არის დღევანდელი, ასე რომ ვთქვა, დღევანდელ დღეს საქართველოს მთავარი პრობლემა. ეს არის ფინანსური პრობლემა თუ სულიერი საკითხები? და მაინტერესებს საზოგადოების აზრი ამ საკითხთან დაკავშირებით. მანამდე კი ბატონო შალვა, ეს დაკავშირებები ესე ძალიან უჩი ხალხს. მანამდე კი მინდა რომ უბრალოდ ადამიანურად გითხრათ, რომ თავისუფალი ხართ, სრული სივრცე გაქვთ მოცემული და შეგიძლია დაიწყოთ თქვენ როგორც თვლით, გინდათ დალესის დოქტრინიდან დაიწყეთ, გინდათ რწმენას ქართულ საზოგადოებაში შეეხეთ, რა პრობლემები ამხრივ და მეც გისმენ საზოგადოებასთან ერთად. და თქვენობით საუბარი შე, მე და შენ უცხოსი სამიკო ხარ. ო ახლა მე და შენ შალო ახლა მაგიდასთან რო ვიждდეთ, ან თუნდაც პარლამენტში ვიждდეთ, სადაც არაერთის თქონია სხვა ამბავია, მაგრამ საზოგადოება ისმენს ყველა და პატივი ვცეთ საზოგადოებას. ეტიკეტი. მოგესალმებით ჩემო ერმინე, როგორც ყოველთვის დიდი სიყვარულით, დიდი სიმპატიით, ასევე დიდი სიყვარულით და სიმპატიით მივესალმები ყველა ღირსეულ ქართველ მანდილოსა, პატიოსა, ქართველ მანდილოსა და მამაკაც, რა სადაც გინდა, გინდა საქართველოში, გინდა მის ფარგლებს გარეთ ყოველთვის უფალი ფარავდეთ, უთანა გაგაძლიეროთ. ანუ ერმილე, ახლა კი მაქვს ასეთი რაღაცნაირი სახე მიღებული, მაგრამ საკმაოდ ვერ დაბნეული ვარ მომდასწრო და აი ესეთი წარმოდგენა მაქვს, რომ დრო და სივრცეში ვარ რაღაცნაირად დაკარგული. იმიტომ რაც გარშემო ხდება, აი ჩემ ტვინში ხო მაგალითად ერთი რამოდენიმე აი 10 ნუ ეთქო, ნუ ახალგაზრდობაში მამა ჩემი მეუბნებოდა, სხვადასხვა არ ითვლებოდა უჩქო კაცად, ხალხი ეკითხებოდა რაღაც რაღაცეებს, ამჯეროდა, ფიქრობდი რომ აი გამორიცხულია ესეთი რაღაცა და ყველაფერი წინდა მიდგა რა და მე არ ვიცი აი საერთოდ აი რა სიტუაცია, აი რა ხდება გარშემო, აი ესეთი წარმოდგენა მაქვს ხანდახან თითქოს აი გრანდიოზული მისტიფიკაციის და ტოტალური ტყუილის რაღაც აფულ სამყაროში ვარსებო, რომელიც გარშემო რაღაცა ძალები, ელეთის ძალებია, რაღაცა ძალებია, მატომი კი არა კაცო, მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა ელეთის ძალებმა შეუპყრეს. ესე იგი ამ გარემოში ხანდახან აი წარმოიშობა ეს ძალიან ისეთი მიგზიდველი, სანატრელი, სასურველი მირაჟები. აი ჩვენ გულში მაგალითად რაღაც იმაგისხილი და ბედნიერი მომავლის განსაცდელი. შემდეგ ესენი უკვალოდ ხდება ეს მირაჟები და კიდევ უფრო სასოწარბეთილი, კიდევ უფრო კაროჩე რაღაცა გულმოკლული რჩები ხოლმე საზარელი რეალობის წინაშე. მე პირადად ეს განსთანა. არა, ეს უკვე უკვე რა ყველაფერი ნათელია თითქმის ყველასათვის, მაგრამ აი მე აი ეს თუ ყველასთვის არ არის ნათელია, ბოლო 30 წელი ახლა კომუნისტების დროს არ ვეხები ჩვენი სამშობლო საქართველო, ეს მაფიოზური კლანები ბრძოლის ასპარეზად არის ქცეული, რომელიც რატომღაც თავის თავს კომუნისტურ პოლიტიკურ პარტიებს უწოდებენ. ნუ ახლა მოწოდ ეთყობა რა, ამ ბრძოლის ერთადერთ მიზანს წარმოადგენს მხოლოდ და მხოლოდ პირადი მატერიალური კეთილდღეობისა და ძალაუფლების მოპოვების უზომოწყურვილი ხოლო რა შეეხება ქართულ სახელმწიფოს და ქართველ ეს ზემოარმისტული კლანების ბრძოლას, ის შედეგი მოუტანა. ქვეყანა სახელმწიფო ნგრევის უწყვლის პირას მიიყვანა ერი ფიზიკური და სულიერი გადაგვარების ყველანაირ ზღვას გადაასილა. ამავე დროს მე მინდა ბოდიში მოუხადო მაფიოზურ კლანებს. მაშინ არიან, ნამდვილად არიან ისე ძლიერია და მამაცი ადამიანები კალარისა და დონის ძიმას უმრავლობის ფიცით ისე ჩეკრული. და ეგრეთ წოდებული ამ ზემოაღნიშნული, ეგრეთ წოდებული პარტიების, ეგრეთ წოდებული ლიდერებმა ბევრმა ვინასის სიკში მგონია მოახერხა რაღაცნაირად შეღწევა რა. ყველა ციფს აჯობეს, რო არ მოგაწყო ტოტიდან ტოტზე ხტობაში, გამიგე აი და ციფები პროტესტ გამოხატავენ, ნუ ფუნქცია შეიბადეს რა. ამიტომაც ტელევიზიასაც იშვიათად თავ რო არ მოგაწყო ფეისბუქზე, მაშინ რა ცუდად წერი აღარ შემიძლია რა და აი თანაც
ფიქრობ რომ რაღაცა დავიმალო წიგნების წარსულის ისტორიას გადავხედავ, მაგრამ იქ ახალი ემოციები მიდის. როდესაც ჩვენი საქართველოს მირულ ისტორიას გადავხედავ, ორი ერთმანეთის საწინააღმდეგო ზომა მიყვანს ყოველ გლავი. ერთი ეს მართლა არის უდიდესი სიამაყე, რაღაც დიადის განცის გდობა ჩვენი სახელოვანი გვირი წინაპრების თავგანწირული ბრძოლისა და მუქჩაუფრული ღვაწლის გამო სამშობლო საქართველოს. ხოლო მეორე მხრივ, ასევე დიდი ყოვლისმომცველი სირცხვილის დაუკმაყოფილებლების გდობა იგივე გვირი წინაპრების წინაშე, რომელსაც სამშობლოსათვის დაღვრილი სხვა სისხლი და ოფლი წყალში ფუჭად ჩაუყარე, მოლოდინი ვერ გაუმართლე, მორალურად თავეცის ნეობრივად დამძაბული, ბოლო წინ ვერ აღუდეგი და ასე ჩავაბარეთ, კაროჩი დელიტი დელეთი ძალიან შველი სამშობლო საჭირო. ჯონ იერა და ამი ესეთი რაღაცები. ის ავტენტურობაზე მე თავს ვერ დავდი, მაგრამ უბრალოდ მინდა ვთქვა, მე როგორ ჩამივარდა ხელში ეს დოკუმენტი, მე ის კი არ წამიკითხია რაღაცა და რაღაცა. ბავშვები და მამაჩემი ცოტა დროს მატარებელი და მეც მივყავდი ხოლმე თან. აი შალვა ცოტა თუ და ერთი წუთი მე განიშნებ, იმიტომ რომ წყვეტა ხდება ხანდახან, ინტერნეტის პრობლემა ყოველთვის არის და არის მოდა კარგა ჩენი ხმა, ანუ მამა დროს მატარების კაცი იყო, უყვარდა. უყვარდა ბინო დუდუკი ქალები. ო რა, ნუ ახლა ხოდე მოსკოვში ხშირად დადიოდა და შემდეგ დედაჩემის თვალის ასახვევად. ახლა 5 წლი, 6 წლის რო ვიყავ, უკვე მეც მატარებდა ხოლმე, რომ შვილს მოსკოვში სინამდვილეში აი შირბად ყავდა და ჩავდიოდით ხშირად მოსკოვში და იქ მამაჩემს ყავდა მეგობარი. გენერალ ლეიტენანტი იყო ფრინავი რა, პოპოვი ვლადიმერი, ვალოდია ვლადიმერი თუ არ ცდებია. საბჭოთა კავშირის გმირი იყო გენერალ ლეიტენანტი. კაროჩე, ცოლი იყო მთავარ თეატრში, დიდ თეატრში მთავარი მოლარე იყო და ლორი ქალიშვილი გათხოვილი ხარომები ჰქონდა და რომ გაეცოტახიანი მინდა რომ გაეგო ტაგანკაზე, რომ ჩვენ ჩავედი და მათთან არ დავწით, ხო, ნუ წარმოიდგინე, დავკარგავდე რა, იმდენად ახლოს ვიყავ. ნუ არ ვიცი რა, ის ქალიშვილი ისიჩელო პატივცემ და კაროჩე ეს ბილეთები მოგონდა და 6 5 წელს როვიკავი, აი გენერლის ტბა და რომეო და ჯულიეტა ბალეტი და მაკნატუნა და ასე და ასე მიწევდა ყადაღა დასწრება, ცუდად ხდებოდიყო და ყოველ მეორე დღეს ფაქტიურად მამაჩემი და მან დიდი საახლოვლო ყავდა მოსკოვში, პატიჟებდა რესტორანში, გამიგეკ დროს მატარებელი კაცი იყო მაგი ეს პოპოვი რა, უყვარდა რა, რა ვიცი, ქალების ნამდვილოსნების ისიც უყვარდა და ისიც უყვარდა, რა ქვია, დალევაც უყვარდა და ქეიფის და ნუ კაცი თუ ხარ, ქალები უნდა გიყვარდეს, დალევა და ძმაკაცები, აბა რა, მაგარი კაცი, აი მაგარი კაი, ახლა მე რა ბავშვობიდან მახსენდება ისეთი სიმპათიური სხვადასხვის 6 წლის ვიყავი რომ დაიღუპა, იმაქტი დაიღუპა, წლოვანი იყო, მაგრამ ისეთი რა ყოჩები, მაგარი კაცი იყო, ფრინავს საბჭოთა კავშირის გმირი და იქ ში მამაჩემ ძალიან დიდი საახლობლო ყავდა და ისინი პატიჟებდნენ და დასტრებაზე იყო რომელი გადაიხდა და ამას არ ახთევიებდნენ, მაგრამ წინდა უნდოდა რომ გადაეხად, არიყო ისეთი ეს ნემეცკი შოტის სიტუაცია და რამოდენიმეჯერ დაპატიჟა თავისი მეგობარი რა, ეს იყო უკვე გენერალ მაიორი ისე საბჭოთა კავშირის გმირი და მაგრამ ის იყო მზვერავი, გამიგე, და ისე დაახლოვდნენ მამაჩემი და ის პიროვნება, ხო, ადრე სახელს არ ვიტყვი რა, რომ კაროჩე მესამეჯერ თუ მეოთხეჯერ რო იყო ხელნაწერი მოუტანა ერთ ქუჩაზე დაწერილი, მისი ხელი დაწერილი, გამიგე, და დიდი ამბით, ეხლა არ წარმოგენა არა, მაგრამ აა ის ხელნაწერი და დიდი ამბით მამაჩემს გაუხარდა პაჩი პუჩი რამე. შემდეგ წამოვედით, იმის შემდეგ აღაცხობი დაიღუპა ის პიროვნება, მამა ბიჯაჩემმა წაართვა, ძმა წაართვა ძმას, ეს ხელნაწერი ესე იგი და ბიჯაჩემი სახლში იყო, დაიღუპა, მერე მამაჩემმა წამოიღო, მე ხოლმე რუსეთში ვიყავი და როდესაც დამეგუა ოჯახ დედმამა რომ დაიხოცა, წელიწადნახევარი წაიყვანა მამაჩემმა ბიჯაჩემისგან. უკვე რო ჩამოვედი, მე უკვე ობიექტივში არა, მე 17 კაცი იყო წინააღმდეგობის მოძრაობა რო შეიქმნა, იქ ვიყავი ახლა, მაშინ მართლა იბრძოდე, ახლა არ ვიცი და ესე გეძლებ,
ნაციონალების წინამდე და ობიექტი შეიძლება როგორ გითხრა რა რეალისტ იმქონები ის კი ამკავდა მე წამყვანი და რაღაცა მე თვითონ უკავდა გადაცემა და გადავთავთ ეს იყო ალენ დალესის დოქტრინა თურმე და ის პიროვნება იყო სერო რომელმა საბჭოთა კავშირის გმირის წოდება მიიღო ზუსტად იმისთვის რომ 53 წელს მოიპარა ეს დოქტრინა გაიგე და ამისთვის ჰქონდა მიღებული თო ის თვითონ ვინც მოიპარა იმის ხელნაწერი იყო ჯერდა სახლი გადავთავთ და დავდე ანუ ერთი წუთი. ანუ საზოგადოებას ახლა ჩვენ რომ გავაცნოთ, ხო? ცოტა გავიგრძელდა დეტალიზაცია, მაგრამ ახლა გულით მოყოლილი ამბავია, სიამოვნებით უსმენ. არა, რა მინდა იცი რომ ვთქვა. აგერ წერს ზაურ ფიოდოროვიჩი, დალევა მიყვარსო და კაკრას თემაზეა. აი ეს ჩვენ შინაურული საუბრები გვაქვს, საერთოდ ჩარჩოს გარშემო საუბრობთ, როგორც მეგობრები და ქართველებს გჩვევია. დაარჩენმა საზოგადოებამ თავად განსაზღვროს ჩვენი გულწრფელობის საკითხი, რამდენად გულწრფელი ვართ ამ ვიდეო ლაივთან დაკავშირებით და ამიტომ ხდება ეს ყველაფერი და კი ბატონო, ზომიერად მათ გვიყვარს, დროსტარებაც უცხო კაცი ვარ და არც არავინ ჩამომართვებს მაგაში მე მგონი ახ კაცებში არ ვარ. ხო და ასე რომ ეს შეიძლება ლაივის თემა არ არის, მაგრამ უბრალოდ რა შეხება ეს ყველაფერი, ანუ ეს დოქტრინა, ალენდალესის დოქტრინა, მამა თქვენს პირადად გადასცა ადამიანმა, ხო, რომელიც იყო საბჭოთა კავშირის ჯაშუში. საბჭოთა კავშირის ჯვერავი, კაცო, მაშინ პოლკოვნიკი. ხო, ნუ ჯვერავი ჯაშუში, კი ბატონო, რომელმაც ეს ყველაფერი მოიპარა ამერიკის შეერთებულ შტატებში ალენდალესის დოქტრინა. ბატონო, ხელით ამით პატივიც ახლა ეს პირველი ხელნაწერი კი ამით ცა დიდი პატივი რომ თავისი ხელით გადაუწერა და მისცა აჩუქა გამიგე მამაცო და გაკვირდებული იყო უკვე და ეს გადამთავრდა დავდები ახლა ერთი წამით ბატონო შარლო და ახლა მე მინდა უთხრა საზოგადოებას ამ თქვენ გეცოდინებათ რომ ალენდალესი ეს იყო ერთ-ერთი ხო ანუ ერთ-ერთი მთავარი ინიციატორი ერთ-ერთი მთავარი ტრუმენის დროს, რომელიც აქტიურად ითხოვდა იაპონიის ატომური ბომბით დაბომბვას და ასევე რომელიც შემდეგ გაათავისუფლა კენედიმ, მოხსნა კენედიმ და კენედის მკვლელობის ერთ-ერთ შემოქმედად ითვლება, რომელიც შემდეგ გამოდგა მაგალ ერთ-ერთი უბნელესი პიროვნება უახლეს ისტორიაში და მის დოქტრინას ეხება ეს ყველაფერი. მე გეტყვი ახლა მაგი 42-ში 45-ში იყო დაზვერვის უფროსი შეფი ამ ამერიკის და იმ დროს კინოც კი არის გაზაფხულის 17 გაევლებაში ალენდალესი როგორ გადის SS-ზე ვოლფთან რომ საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ შექმნას კოალიცია გერმანიასთან ერთად რომ შემოატრიალოს მთლიანად მთელი ძალები იქეთ გარეს რომ აქ რომ დადო სეპარატული ზავი და შემდეგ მაგი იყო მეხუთე დირექტორი იყო იმის რა ქვია CRU-ში 53-65 წელში ზუსტად კენედი გაანთავისუფლა. გამიგე, მაგარი რუსაფობი იყო და ნუ ახლა ჯერ შემოგთავაზებ ამის დოქტრინას. ნუ ზეპირად შემოგთავაზებ, უბრალოდ და შემდეგ გავარჩიოთ უფრო რა, რაზეა საუბარი. ასე იწყებ რა. დამთავრდება ორი. ასე თუ ისე ყველაფერი დაალაგდება და დამწყნარდება და ჩვენ თელ ოქროს, თელ მატერიალურ ძლიერებას, ეკონომიურ შესაძლებლობებს გადავიხდით ხალხის საბოლოო დაბნევის, გაოგნების, გასულერების მიზნით. ადამიანის ტვინი, მისი ცნობიერება ცნებს ექვემდებარება. მაშინ ქაოსის დაფესვით ჩვენ შევძლებ ჭეშმარიტი ღირებულებების ხალხის შეცვლა და ვაიძულებ მათ ეს ხალხი ღირებულებები როგორ ჭეშმარიტი ისე იწამონ. როგორ? ჩვენ ჩვენი თანამოაზრეებისა და მოკავშირეების თანხმა თვით მათ ქვეყნებში შევძლებ. ეპიზოდიდან ეპიზოდამდე გათამაშდება ერის ისტორიაში მანამდე უპრეცედენტო გრანდიოზული განადგურების პროცესი მისი თვითშეგნების საბოლოო და შეუცვლელი მოსკოვა ლიტერატურიდან თეატრიდან ჩვენ ამოვხვით მის სოციალურ არს ხატმებსა და მწერლებს იმ პროცესების კვლევისა და აღწერის სურვილს დაუკარგავთ რომელიც სახალხო მასების წიაღში ხდება ლიტერატურა თეატრი კინო პრესა ყველაფერი ეს ადამიანის ყველაზე უფრო დაბალი ჩვენა გზონების ამსახველი და მეხოთმე გახდება ნუ ახლა აქ ლიდერობა უკვე ფეისბუქმა შეიმარა კარგად იცი ჩვენ ყველანაირად ხარს დაუჭერდა წარმოვაჩენთ ეგრეთ წოდებულ ხელოვნებს რომლებიც იზულები თავს მოახვევენ და ძალა ჩანერგავენ ადამიანის
ქონებაში სექსის, ძალადობის, სადიზმის, გამჩენლობის, ადამიანებს შორის სრული უნდებლობის კულტს. სახელმწიფოს მართვაში ჩვენ დავთესავთ ქაოსს და გაუკვირვებას. ჩვენ შეუმჩნევლად, მაგრამ მუდმივად და აქტიურად ხელშეუწყობთ ჩინოვნიკების თვითნებობას, უსაქმურობას, ბიუროკრატიას, ესე იგი მექთანეობას, უპრინციპობას, სიყალბეს, მიქნელობას, ფარისევლობას, გამცემლობას, ღირსების რანგში ავიყვანთ. პატიოსნება და წესიერება სამართლიანი და დასაცინი გახდება, ზედმეტი ბარგად. წარსული მავნე გადმონაშთად აღიქმება და მხოლოდ ცოტანი, ძალზე ცოტანი შეიძლება დაეჯდეს და გაერკვენ კიდევაც რა ხდება, მაგრამ ჩვენ მათ უწევო მდგომარეობაში ჩავაგდეთ. ჩვენ ნახავთ შესაძლებლობას მათ ჩირთი მოუცხოთ და საზოგადოების მავნე ნარჩენებად გამოვაცხადოთ. ადამიანებთან მუშაობა ჩვენ ბავშვობიდან, ყმობის წლებიდან დავიწყებ და რასაკვირველია, ჩვენს მთავარ მიზნად ახალგაზრდობას დავსახავ. გავსვი და გავყვნით, ჩვენგან მარტივ უზნეო ხალხებ ცინიკოს კოსმოპოლიტთან მასად ვაქცევთ. ახლა კიდევ ერთხელ მიძახი, მე არ ვიცი, ავტენტურობას თავს ვერ დავდებ, მოკლედ, მაგრამ გამოჩნდება რასაკვირველია, იჭვიანო ეს რუსეთის სპეცსამსახურების მიერ არის შეწყვეტილი და თერიანბები, მაგრამ შეკითხვა მექნება ერთადერთთან. ამ დოქტრინაში, ამ გეგმაში რა მიზნებიც არის, ხო, ეს თავიდან რუსეთზე იყო გათვლილი, მაგრამ არ ვიცი, ახლა თავიდან ვერ მოიკიდა ფეხი. Ну, ახლა იმიტომ რომ დიდი ტერიტორია იყო, მაგრამ ჩემი აზრით უმთავრესი ის იყო, რომ მაშინ რუსეთს მართავდა რუსეთის ყველა დროის ყველაზე დიდი და ძლიერი ბრძანებელი სტალინი, ხოლო სახელმწიფო უსაფრთხოებას თავის პროფესიაში თავის შეუდარებელი გენიოსი იყო ის ლავრენტი ბერია და ამიტომაც ვერ გაქაჩა, ხვდები რასაც მიზახი და შემდეგ დროთა განმავლობაში საქართველო ის ამის პოლიგონად და მე წინა გადაცემაში კი აღნიშნე, რატომ საქართველო ეს ქრისტიანული მართლმადიდებელი რელიგია რო ჩვენი თვითმყოფადობის საფუძველი და ცხოვრების წესის განსაზღვრული ფაქტორი რო იყო და ახლა ხო იტყვია რომ ეს შეთხზულია. მე უბრალოდ შეკითხვა, აქ დაწერილი დოქტრინის რომელი მიზანი არ არის საქართველოში ბოლომდე შესრულებული? ხოცის ასმული ან უკვე დამამთავრებელ ეტაპზე რომელი არაა კარ მინიმუმ. ხვდები რასაც ვიძახე, რაც წერია ყველაფერი მოხდა საქართველოში. გამიგე ჩემი გამიკო და ამიტომაც ახლა რო არ მოგატყუო, მე ჩემი აზრით რა, ხურითა როგორც მოიწოვე, ნაღდად არსებობდა ესეთი დოქტრინა და ძალიან მთელი ეს დასავლური ამერიკული პოლიტიკა ზუსტად მაგაზე იყო დაცული, რომ რამენერა სულიერება გაენადგურებინათ, ყველაფერი შეეცვალა კარდინალურად, რასაც პატიოსნება, რას ღირსება იყო ეს ყველაფერი რაღაცნაირად გაეწიათ გვერდზე, ყველა ეს წესიერი პატიოსანი ხალხი რამენაირად რომ კაროჩე დაეჩაგა და გარეწნო ეს ისედაც მარტო დალეს კი არა გათქვამი, ეს ანტიკური დროიდან მოყოლებული გენიოსების აზრია რომ გარეწრების ქვეყანაში გარეწრები არიან მარტო კარგად და როგორ ებზიან პატიოსნებას და წესიერებას. ალე კაი ერთხელ გავანებოთ უკვე ამ ალენდალეს და ფეისბუქს ხანდახან გადავხედავ და მოდი რა მე მინდა რომ დღეს უფრო მეტად მინდოდა საუბარი ამაზე რა. დიდი სრულის კანონზე კაცო ხალხი მე სალვა, სალვა, სანამ დიდი სრულის, სალვა, დიდი სანამ დიდი სრულის კანონზე გადავიდოდეთ უშუალოდ, მეც მინდა რაღაცა ვთქვა ამ დოქტრინასთან დაკავშირებით. სასიამოვნო იყო, მე შესწავლილი მაქვს ყველაფერი და მითები მაგ ამის მიმართ ნუ რეალობა აუთენტურია. მოდი რა ერთი ვთქვა, ჩვენ არავისთვის არაფერი არ გვაქვს დასამტკიცებელი მითი იყო თუ რეალობა იყო, ჩვენ ვხედავთ იმას რომ რაც მაგ წერია ეს წლების უკან წელი წარმატებით, აი ძალიან დიდი წარმატებით სრულდება საქართველოში. მე ამას ვხედავ, ამას ვხედავ და ძალიან სიღრმისეულად ვხედავ ამ ყველაფერს, არ ვიცი, განსხვავებული ხედვა მაქვს, იმიტომ რომ ბევრი რაღაცა საკუთარ თავზე გადამიტანია, საკუთარ თავზე მიგზნია და ნუ მაქვს ესეთი ხედვა. და საქმე რაში არის, იცი? გაატარეს კი არა, ზეწარმატებით გაატარეს. ანუ ქართული საზოგადოება განსაკუთრებით 92 წლის შემდეგ მოაქციეს ქვაბში, ხორცსაკებში. ჩვენ გვაომეს, ჩვენ ერთმანეთი გვახოციეს, ჩვენ
ჩვენ შეგვიქმნეს ცნობათი სახეები, გაგვინადგურეს რეალური ავტორიტეტები, დაარტყეს აბსოლუტურად ყველა ინსტიტუტს, არარსებული, დაწყებული, ასე რომ ვთქვათ, ეროვნული იდეოლოგიიდან, დამთავრებული ეკლესიამდე და საპატრიარქომდე, მას რა თქმა უნდა ლაპარაკი იქამდე, აი ქუჩის ავტორიტეტებს ახლა ვინმე არ ეგონოს, რომ მე კრიმინალური, ასე რომ ვთქვათ, სამყაროს ისე მაქებარ მადიდებელი ვარ და კარგია ვამბობდე, მე იმას ვამბობ, როგორც ახალგაზრდები ამ მიმართულებით მიდიან, ისე ეროვნული იდეოლოგიისკენ რომ მიდიოდნენ საქართველოში, ჩვენ მსოფლიო ვერ მოგვერეოდა, მაგრამ უბრალოდ ავტორიტეტები ამ მიმართულებითაც გაანადგურეს. აი თუ სადმე შეიძლებოდა არამატერიალური სულიერი სიმდგრადი პრინციპულობა ყოფილიყო, აბსოლუტურად ყველაფერს შეეხეს, არაფერი არ დატოვეს ქვეყანაში და არა ეს განსაკუთრებული საქართველოს და მართლმადიდებლური ქვეყნების მიმართ. ბრეჟინსკი ამას არც მალავდა არასდროს და პირდაპირ ამბობდა და მე ვთქვი, ეს დალესი ვინც იყო კაცო, პირველი ინიციატორი დაბომბვის, შემდეგ დროპშოტის გეგმის შექმნის, ნუ ყველაფერში რა, კენედის მკვლელობაც ერთ-ერთი მაგის დაგეგმილი არის და მე თვითონ იძიებდა ამ ყველაფერს, მაგრამ აი ეს იმდენად ეს დოქტრინა ზოგადად შექმნილი იყო კონსერვატიული საზოგადოების გასატეხად და გასანადგურებლად. საფრანგეთში როდესაც მოხდა დეგოლის მიმართ პირველი ეგრეთ წოდებული ხავერდოვანი რევოლუცია, იმიტომ რომ დეგოლი იყო დაუძინებელი მტერი ამ იმპერიალიზმის, ერთ-ერთი ბრწყინვალე პოლიტიკოსი და ჩემთვის პირადად ხო რომ მეუბნებიან, დეგოლი ჩემთვის არის ჩემამია კაცო, რაზია. დეგოლი არის ჩემთვის პოლიტიკოსი სამხედროს და მამულიშვილობის ანალოგი, რომელსაც არ გააჩნია, რომელმაც ერთს ჩამობანა, ასე რომ ვთქვათ, სინდის ნამუსი, რომელმაც ათქმევია ფრანგებს, რომ საფრანგეთმა წააგო ბრძოლა, მაგრამ მოიგო ომი. ნუ ახლა რა დაუჯდა ეს ალკი, ახლა დეგოლის ფენომენი, მაგრამ 46 წელში უკვე მოიძულეს და შემდეგ მოვიდა დრო ერმა მიაკითხა, ისევ თვითონ მოიყვანა და რა გააკეთა დეგოლმა, პარიზიდან ნატოს შტაბმინა გაატანია, ამერიკული ბაზები გააიყვანა, ესა რა ქვია, დოლარი საერთოდ თუ ოქროზე წვით, აჰა თქვენ დოლარი და უკან ოქრო დამიბრუნეთო, ამას სხვათაშორის ჩემ ყველაზე მეტ გამარჯვებას მაგას ართ ეს აუსტერლიცად იწოდებოდა, დასავლეთის აუსტერლიცად იწოდებოდა ეგ ამბავი და აი ზუსტად ამის მერე ეს დოქტრინა ამუშავეს დეგოლის მიმართებაში და აი ზუსტად ესეთი გახრწნილი ახალგაზრდობა გამოიყვანეს, ან პირველი სტუდენტური ბუნტი დაიწყო, რომლებმაც უკაცრავად აუდიტორიასთან ქუჩაში სექსი მოაწყვეს და ეს ლიბერალისტული ახალგაზრდობა შეყარეს, რაც დასრულდა ისევ და ისევ დეგოლის გადაყენებით, თუმცა მან უკვე საფრანგეთი გამოიხსნა იმ კლანჭებიდან, რა კლანჭებიდან და ზუსტად აი ალენდალესის დოქტრინა იმუშავა საფრანგეთში, მაშინ განსაკუთრებით ფრანგული კონსერვატიული საზოგადოება მაშინ და დღემდე მიდის საფრანგეთში. ანუ რასთან ამბობ ჩვენ საქმე, ხო ესენი იბრძვიან ზოგადად რწმენა საზოგადოებაში, ნებისმიერ საზოგადოებაში, მართლმადიდებლობებს საერთოდ გვეძახიან, რომ ესენიო ფუნდამენტალისტები არიანო და მწვალებლობა არის მართლმადიდებლობა და მართლმადიდებლობას ბჟეჟინსკი ამბობდა, რომ საერთოდ ინტერესს თავისა. აი სატანის ხალხარი ისმის, აი ზუსტად ამ. ნუ ანუ საერთოდ ჯამში ძალიან მარტივია ყველაფერი. არის ადამიანები, მორწმუნე ადამიანები და არის ადამიანები, რომლებიც არის ხორციელდნებებს აყოფილი ადამიანები და აი მაგაცი არის გაკეთებული ყველაფერი. იგი რაღაცა მინდა გით რაღაცა დეგოლი რო ახსენ, ეს ჩვეულებრივი საფრანგეთის სინდისი იყო, მაგრამ მაშინ აი შენ საერთოდ ყველაზე დიდ ინგლისელად ხო იცი ვინ არის ცნობილი გამოკითხვი, ჩერჩილია ცნობილი და 45 წელში ჩერჩილს მოუგო კლემენტო ეტლი და მიგი არჩევნები, ეს იყო განოჩე ლეიბორისტი კლემენტო ეტლი, რომელი და კაცმა ეგრევე იცი რა გააკეთა, ინგლისის ბანკის ნაციონალიზაცია გააკეთა და მთელი ვალები ჩამოაწერა უბრალო ხალხს, ეგრევე წავიდა მთელი კომუნალური სამსახურების ნაციონალიზაცია გააკეთა და ფასი მინიმუმამდე ჩამოიყვანა, მთელი ტრანსპორტი, ესე იგი მდინარე სამდინარო სახმელეთო ამათი ნაციონალიზაციას გააკეთა, წარმოიდგინე რასაც გეუბნები, 1% ერთი 20% მრეწველობის მიაყოლა და ესე იგი 51-ში პრამეჟუტეთში არჩევნებიც მოუგო ჩერჩილს, მაგრამ ავადმყოფობის გამო წავიდა, თორე ჩერჩილს რო კაცი მოუგებს გამიგე ლებო, მაინ ნაადნად უწესიერესი კაცი იყო 25 კონფერენციაზე თავის
თავის ზეობის პერიოდში მოუგო თან, როდესაც გამარჯვებული იყო. გარდა ჩერჩილი რამე და ამ დროს მოუგო კლემენტო ეტლიმ და წარმენი რადონის პიროვნება იყო. რადონის პიროვნება იყო. არა, მე რატო ვამბობ, იცი? კაპიტალი, ველური კაპიტალიზმის სამშობლოში სოციალიზმის იდეებით იმარჯვებდა, ასე რომ ვთქვა რა. Ну ეს სოციალიზმი იყო, ძმაო. ხო, რა შეიძლება ახლა მე ჩემი აზრი გამარჩინა, მე რა უფლება გამარჩინა, რომ ესა თქვა, ესა რა ქვია, ჩერჩილი იყო თუ ვინ იყო, ინგლისელები ვისაც ვლიან, დიდ ინგლისელად ის არის კაცო, მაგრამ მე ჩემი შეხედულება მაქვს, ხო, აი გვერდით ამხრიდან, მე საერთოდ არ მივიჩნევ ჩერჩილს. რომ შეეთვალათ უფრო სერიოზულად. დავასრულებ. ორ დავასრულებ თქვა, ჯერ არჩევნები. ჩალვა, ჩალვა, დავასრულებ, დავასრულებ. აი, თქვი. არა, მე 51-ით მოუგო თქვა, რა. კი ბატონო. კი ბატონო და ბოლოს გამოვიდა სტალინის სიკვდილის მერე და სტალინის დიდებაზე ილაპარაკა ჩერჩილმა, ესეც ხო ცნობილი არის ხო პარლამენტში, მაგრამ თვითონ ჩერჩილი მე პირადად საერთოდ არ მიმაჩნია რაღაცა დიდ ინგლისელად, ვისაც ამაში ვისაც ამ ჩემ ნათქვამში ეჭვიეპარება. კარგად გადახედოთ ჩერჩილის ბიოგრაფიას, პირველ მსოფლიო ომში სტამბულის დესანტირებას როდესაც აკეთებდა, რასისტული ელემენტები აკეთა და საერთოდ რო გაქცეული იყო და სამხედრო სამსახურზე აღარ უნდა და მერე საუბარი და მერე მეორე შედეგი როდესაც ის ადასტურებდა იმას, რომ ქიმიური და ბირთული იარაღის გამოყენება თურმე დასაშვები და შესაძლებელი არის, არსებობენ განვითარებული ერები და არსებობენ ეგრეთ წოდებული ველური განვითარებელი ერები, რომლების მიმართაც ქიმიური და ბიოლოგიური და ბირთული ბომბის გამოყენება არის შესაძლებელი. მე ესეთ ადამიანს დიდ ინგლისელად მეტუმეტეს ვერ ჩავთვლი. ატი ვის ემაზე არა ლაპარაკი თვითონ რა მე ვთქვი რომ უბრალოდ ხო ანუ თვითონ ვთქვიან. როდეში მე ჩემი აზრი დავაფიქსირე და გადმოვინაცო სოფლიო პოლიტიკიდან საქართველოში ჩვენ მართლმადიდებლურ ქრისტიანულ პრობლემებთან დაკავშირებით, რომელიც ჩემი აზრით არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, ამიტომ წმენაში მყოფ საზოგადოებას ვერავინ ვერ დაამარცხებს ეს ნაბადი. აი ახლა Facebook-ს გახსენე, ადზე მინდა ახლა რომ ვისაუბრო. აი მე გითხარი რომ რამოდენიმე ასეთი მიტროპოლიტი იყო ათანასე, მეუფე ათანასე რუსთველი მიტროპოლიტი იყო ჩახვაძე და მეგობრობდი იმ კაცთან, დავდიოდი, მე კაროჩე ძალიან პირდაპირ პირო დელადენაში არქვეს. ძალიან სხვანაირი პიროვნება იყო რა, ვაშკაცი, ნამდვილი ვაშკაცი, კახელი კაცი. მე არ ვიცი ვითომ წევა და არქვა. ქორეპისკოპოსი იყო, მე სინამდვილეში მოწამლეს რა. დავდიოდი მე სანამ ლაპარაკი, აი ვატირა და ვატირე, ისეთი პიროვნება იყო და იმას შემეკითხე მე ბოლოს უკვე ლაპარაკი შეელო, ვის შეიძლება მე უკვე რომ ვენდოთქვა და ამის სახელა სამი მიტროპოლიტი ხო გითხარი, მე შენ ერთის გაცნობა მინდოდა შეძლო ჩამოვაღწიე რა. ორიო მოქმედი მიტროპოლიტია, წესიერი ხალხიაო, შალამბეზეზე მიცა გიორგი ტრიბულისა და თერჯოლი, იობიზე მიცა და ერთიო წასულიაო, განგომილიო ქრისტოფორო წამარაი ზვიადისის იყო. ახლა ამორთან არდა ვახლობლობდი და ძალიან ვახლობლობდი ქრისტოფორესთანაც მეგობრობდი, ახლა ინფარქტის მერე აღარ მინახია ტელეფონი ფიურეკა და შალამბეზესთან ხო მითხარი ჩავდიოდი და მაიერა ჩამოსვლა მინდოდა, ქე გითხარი ერთად მინდოდა რომ მისულიყავით რამე და ერთად. იმა ვაფშე გამარბილა კაცნო კაროჩი, მაგარი კაი კაცი იყო რა, კაცი იყო იერ ახლაც კაი კაცი. თანაც სხვადასხვის რო იცოდე არის იმის კირილეს ყველაზე ახლო მეგობარი, პატრიარქზე საუბარი, რუსეთის პატრიარქზე. ნებისმიერი მაგალ დაიბარ, აი ასეთ პოტენციალს 4 წელი ერთ გუნდში სწავლობდნენ, ერთ ოთახში ცხოვრობდნენ. რუსეთის პატრიარქის ხო? ა? რუსეთის პატრიარქის თანაკურსი. თანა ჯგუფები და ერთ ოთახში სწავლობდნენ ლენინგრადის სასულიერო აკადემიაში, უახლოესი მეგობარია მისი. ლუბოი საქმის განკეთებელი, არა და შენ კარგად იცი რომ ერთადერთი ვისაც შეუძლია პუტინზე გავლენა მოახდინოს, რუსეთში ეს არის პატრიარქი. ვერ წავა პატრიარქის წინააღმდეგ, იმხელა ძალა. ხტები რასაც მითხრა, რა ვქნაო, მითხრა. ერთხელ დაპატიცა და რო ჩამოვედიო, მოგალატე მტერი, ტერორისტი, ბომბისტი, ყველაფერი დამიძახეცო, გამიგედა. რა ვქნაო, მითხრა, აი, იცი რა უბრალო კაცია, იმპაქტმა დაარტყა. რა გინდაო, შინო, ვიჩხუბე 2000 წელსო, შალბო. მესამე ვიყავი, გამხადეს მეხუთე. 2020-ში ავტახე, ჩხუბიო და მეხუთედან გამხადეს მეშვიდეო და ვიჩხუბე, კაი, კიდობა, აქიდანაც გამაგდებდა და აქ მაინც რაღაცას ვაკეთებ რა ადამიანებსო, რაც ქრისტიანობას და რაც ნეობა შეებსამებაო. იმპაქტმა დაარტყა.
საპატრიარქო ერთმანეთითაც ამ დააფინანსა, გლეხებმა შეუგროვეს პულის ტენდირების პული. ნუ არ მინდა ახლა მაგაზე გავაგზავნო და კარგი გავანებოთ მაგას, სამი პირდაპირ არა, დაუკვირდებით. რატო არა, რატო არა, შალვა, რატო არა, სიმართლე უნდა ვთქვა. ჩვენ არავის არ ვებრძვით, ჩვენ საუბრობთ, ჩვენ საუბრობთ დიდი ჯულის კანონზე. აი რაღაცა ხო არ გარეკავს. სუფრაზე ვზივარ, ბოლოს რო ვიკავ ჩასულა. დაპატიჟა ორი სასულიერო პირი ბლები იყვნენ ქუთაისში და ორი საერო მისი მარჯვენა ხელი ვინც გაგოგნის წმინდა გიორგის სახელობის მონასტრის წინამძღოლი იოანე რევიშვილი და იქაურები არიან, მე სამი კაცი მახლია რა გაროჩე და რაღაცა დავიწყედ რუისუბნისის კრება რამე იმაზე ახლა გაკვირებულია მართლა მისხა რომ რუისუბნისის კრება ასე ზეპირა თავიდან ბოლომდე გეუბნები არ იცი საპატრიარქოში არავინ შალავერიზე მეუბნები მაგრამ რა მაგარ იდეებზე მელაპარაკები მითხრა იცი რომ აი კაცმა ახლა ხურშიროებს და რა მოვიყოთ ну а ეს ველი დასაჯერებელია მაგრამ იმხა სუფრაზე იქ სუფრაზე მაგას და გაიგო თინოდის თომა თავდება და მოდის ერთ-ერთი მიტროპოლიტიო სახელი არ მითხრა და მეუბნებაო სამთავრო ხალხი არა ეს ხმებად გაიგო კარგი რა გიორგი დაგვანები არ შემჭა მე ამ ღმერთითო რაღაც როის ღმერთია ლაპარაკიო მართმადიდებელ სიბოძე მართმადიდებელი მიტროპოლიტი ეუბნება მიტროპოლიტს და რაღაცე მელაპარაკები ამიხსენიო კარგიო რა რა ის ლუის მისი და ის კაროჩე რაღაცა მაღალ იდეალებზე რაზე მელაპარაკებიო კიდევ ცუდად არ გავხდი მა რას ლაპარაკო მეუბნე მე უთხარი ახლა მაგრამ ხوادო უწედი ბაკია კაი ახლა შენ კარგად იცი ვინები და სხვა რაღაცაზე რა ფეისბუქში 24 საათი მეს რა ედა ბიჭო სამება აშენა და აი მე ბიჭო ბიჭინა აი მე და მასეთი ქალმოწმედობა აუ შენი ჭირი მე შეგენაცვალე და 24 საათი ესე იგი სამება რო აშენა წელი ცხოვრება ამისათვის უნდა იყოს ხელისუფლების სათავეში რა უცვლელი წედი რასაც ვიძახი და იო არა ეკლესიის სახურებთან ბერვალ ნასაუბრები და სხვადასხვა ისიც რა მიყვირს რატომ ეს იციან ეს ჯულის ესე მაგალითად ბიბლიას ახალ ახმა სახარებას სულ სხვადასხვანაირად განიხილავენ სხვადასხვა კონტექსტში არა და ეს არის ბიბლია არის ერთი ეს არის წმინდა წიგნი კრები ის ორ ნაწილად იყოფა ძველი ახმა 99 წიგნია ის არის დაწერილი ძველბერძნულ ენაზე და ახალი ახმა 27 წიგნია და პირველი 4 წიგნი 4-ი არის ზუსტად სახარება ხები ევანგელი კეთილი ამბავი ესე იგი მათე მარკოზი ლუკა იოანე შემდეგ მოყვება უკვე საქმემოციკულთა შემდეგ მოყვება დანარჩენი ყველაფერი ბერძნულათა ეს არამეულ ენაზეა მათე ყველაფერი დანარჩენი ბერძნულა მერე მოყვება საქმემოციკულთა მერე მოყვება 7 კათოლიკე ეპისტოლენი მერე მოყვება 14 ეპისტოლენი წმინდის მოციქულისა პავლესი და მერე არის უკვე გამოცხადება იოანესი ანუ აპოკალიფსისი რომელიც მეგონი დღეს მიმდინარეობს ზუსტად ის სიტუაცია და მაინც ეს მათეს სახარებაში ხო უფრო დაწმენებითა მაცხოვარზია უკვე რა მაცხოვრის დაბადება მაცხოვრის ქადაგებები მოღვაწეობა მერე მისი ჯვარცმა ადგენა ზეცათას ამაზეა საუბარი თავიდან ბოლომდე და მაგილველი მაინც თანაც 4 ვეკას როდეს მარტინო მარკოზი ლუკა და იოანეს როდესაც 4 მოციქულია თანაც მათე მახარებელი და იოანე ღვთისმეტყველი 12 შედის და ლუკა და მარკოზი 70-იანერები არის მოციქულები სხვა ძები რასაც ვიდახი და მაინც ახლა პირველია მათეს სახარება და იქ უფრო დაწვრილებითა მე მათეს სახარებაზე გირათიც თავიდან მოიგეს რო არ მოგატყუო ხო ხოდა იქ ძალიან ისეთია და თვითონ ამ მათეს სახარებაშიც გამორჩეულ რაღაც განსაკუთრებული ადგილი უკავია ესე იგი მაცხოვრის ქადაგებას თას იქ არის ასეთი მეექვსე თავია ქვია სწავლება მოწყალებისათვის და პირდაპირ ახლა მაცხოვრის სიტყვებია შეცვლა ხო არ შეიძლება ერიდეთ სიმართლის კეთებას ადამიანების თვალწინ მათ დასანახად თორე ვერ მიიღებ საზღაურ თქვენი ზეციური მამისაგან ხო და როცა მოწყალებას გაგდებ ნუ გაახმაურებს ეს სინაშე როგორც ამას
almaksın ya gecede sinagogevşi de kuçevşi ratsa halkma akos isin. Şen yoksa Moskale'den gazete bu. Şen matkenas. Yoksa bir ne var? Rasa gecede. Şeni margen alın. Rata şeni Moskale var. Daparul şey gözde. Mama şeni Romeliz. Daparul şey gedaz. Mogizgav. Şen tkaçiyo. Gami gel azıya. Sağubari. Ne tur arat gava gedele. Amiz gamo. Geri süpleba. Telikoy ana çavabare. Hatsmida. Ne magis açene bulu. Sameba. Hagere. Hayati diskriminatürlü kanoni niye bu? Çoğun gene zorunda, Wingrev'den, Wingrev'den. Ve Dangrev'den lotsun oldu. Kapveli yeri de ne der o maşır tımena şiiko, imiz nakhe var şiiko. Sakla, rituale biz dönme diye. Kristiyan oldu, da suri. Gami yer azat diyecek, elbil yeşil. Karga dizi, magizi, magizi, yetan dön. Namdoli de, ravit, betişti, uçen oldu, sen zülçem oldu, gido. Şalva, eltra gatsas uyutmayın ha. Eltra gatsas, bu dişi elbil yazı gamekçiz. Suane çiz, adat me... Sadece çemim şovluyor ki utkaya da gazdeli var da sadece bir şey kavga. Zaliyan patara sabit sabit bir. Zaliyan patara. Magram zaliyan dedir mi ne var? Nasıl patara? Aseve, aseve, aseve. Gogunis karu kudebels kare bir sayır tutar ki diye. Magram zaliyan dedir mi ne da madliye. Ne bitiyorum? Me olut moslus dros. Eklesiyel sokros gumba tebs dağıt gömün. Magram madlis da. Meni si karapeli arik ne bauda. Ya biliyorum. Kay mı? Eski Rodisa zaman milyardı daha kalca, 10 milyardı, 3 milyar da ekresiye bir de, hayır 10 milyardı da, 10 milyar daha var. Haziye, sağubarı. Hani kada bir de, tüm metkara mete, imazı, Rodisa çıkarıcı hem lider halziye de hem sinatun da, tufu ne bada, Hristiyanı be, etmen dizgen, zaman şorsarı, ya miger asad dizgen. Metkara mete kanun, ya. Meyoksiden, getotfeli paragraf. Aha biri de mazdan cihaz da utkıra. Ama spiya sağlıklı sorumadan dilerik amut. Yani kaos spiya resim edin. Aha biri de mazdan cihaz da utkıra. Mozvaro ketilo rasi ketilo. Knaro sağlıklı sütü kül kongos. Man utkıra maz. Rado mitodet ketiş ketini kolot mamak metiye. Kolotu sütü tırçı şeslagi da dayı çalın çınebe diyor. İtkıra maz romle bil. Yeso mutkıra. Akla harip paru harip ruşo. Ağa mosu geçirin mosu. Ati viyesin. Mamaz da dedes. Şeyin pare. Mokas işeni vitarca. Ati viya. Arca mu uzuyo. Vitarca tav işeni. Kabu pa utra. Öveli viyamaz. Vica uzun. Rava makili. İde o. Utkıra mas viyesi. Bu bir de sinipo pili. O çadim tel işeni kone baka. İde de miyeti garibi. Ve gekne de sağınca zesas. Nereki modi de gamon kalit. Esit de diyor Moisne, çabuk git. Dago ne buli gaşoda, dineyden bizzali kone bako. Yesom ki utkra tavis mozafe. Çeşmari de diyor ne bit. Ben zneliyam, Midrisat'ı sada sasuf eva çişe sula. İde uge u ne bit. Ben o. Umal akremi gazureba, nemsiz. Burçi vidrem gidari şeva. Ti sasuf eva şu. Akla memak şekil kon. Egret so de bul. Konservatörü, tradisyonu, eroğunluğu, sumistatörü, simi, çaletan, romlemiz, yitirilebiyen, Hristes, Dulis, Egidin de, Hristiyanobis, Sahelin, zahleyen didari adamiyanemiz karşı. Rodo rapire, isim, ve sagadolos mazaklıyoba, çeşmari demiş, anu, uflis, Hristiyanu gzazi, adaron, bu mati lideredi, ideuri lideredi. Uplis nevi, uplis sakarebi seuli ganaçedi. Ganaçedi, şeuvali zanedi, uplis. Romeliz az gazetçivremez, az gazetçiyaz, hale göndemereba. Garantine buna çocuk ediz, bidre bir seviyaz, imit o romeliz. Tu mat, satasasu mevaliz, akşuliyaz, orize arsebo, satasasu mevaliz, samotke, და თვით ფეხლის ფანზე არ არის იქ შესახვევი შემოსახვევი განიგე რაზადიდა ახლა ვინმე ასეთი კრეხელობა აფას ეს სასაცილო კი არა სატირალი იქნება რომ კურთხევა უფლის სახარებისეული ნების საწინააღმდეგო კურთხევის უფლება არც დაბადებულს არ აქვს სოფლიოში განიგე ასე ეს გამორიცხულია უფლის სახარებისეული ნების და ჩვენ სადაჟორის
ახასიათებ ეს კერ თაყვანისცემობა მე მაშინ გახსოვს როდესაც ეს რო იყო რა თქმა დარია წესიერი იგენი ისინი სასულიერო პირები მაგრამ ჯულის კანონში დარია იგენი დაწმულები ეს რო იყო მაშინ ანტიდისკრიმინაციული კანონი ერთი წამი შეიძლება არა, არ გაწყვეტინე, არ გაწყვეტინე, ფაზი არ უნდა გაწყვეტინე. უბრალოდ მოგესალმე, ძალიან კარგი ხალხ, ჩვენი მეგობრები, მეც მინდა მოგესალმოთ, გენაცვალეთ უყველას, გაიხარეთ და ერთი რაღაცის თქმა მინდა მაგსაკითხთან დაკავშირებით. ღმერთმა დაგვიფარა, რომ ჩვენ მუსულმანები არა ვართ. თორემ ჩვენ მუსულმანები ყოფილიყავით, კერთაყვანისმცემლობისკენ მიდრეკილება ერთში იმხელა არის. პირველ საუკუნეში მოსულმა ანდრია ბილორთოდოვა სვინომ კანანელმა მაინც ვერ შეძლო სამ წმინდა ნინო არ მოვიდა საქართველოში განს და გაის და არმაზ მაინც პატივს ცემდნენ და მაინც სამი საუკუნე კიდე 337 წელი ხო 36 წელი ეს სამ საუკუნე თითქმის ნახევარი იყო ქრისტიანობა შეფასული მაგ არ იყო მიღებული და ჩვენ რომ მუსულმანები ყოფილიყავით ალბათ კერთაყვანობის ცემლობისკენ ისე გვაქვს მიდრეკილება ალბათ ერის აბსოლუტური უმრავლესობა შაჰიდები ვიქნებოდით არ ვიცი რუსულ დავარ ემილიო რომ ისინი ახლა მაგას რაღაც დამაბრუნე მე გეტყვი შენ იცი რა ისედაც იცი ჩემოდაც იცი მაგრამ მე გეუბნები აგე რომ ერთადერთი არსებობს ქართულ ენაზე დაწერილი საეკლესიო დოკუმენტი რომელიც დიდი რჯულის კანონში შედის ერთადერთი ეს არის რუისურგმისის კრების ძეგლის ერა შესავალი რომელიც საცხოვრებელი ქადაგებაა მე ეს დადებული მაქვს საკითხულ და მისი 19 კანონი გამიგე? კი. კანონი არის სოდომისტური, ცოდვის შედახედა, უბრალოდ კერთაყვანისმცემლობა, რატომი სოდვა იქ ჩანს, აი უბრალოდ ორი სიტყვა დამასწავლე, არ მინდოდა, მაგრამ ეს შეხედე ღვთის გამამწარებელი უბილწესის საძაგლობა. სოდომელ სოდვა არ ვიცი, საიდან შეეყარა ამ მოძმას? მას უ გააუცხოვა ის და ჩამოვაშორა ისაგან. ვისთანაც მან განსასვენებელი პოვა მათთვის ვადგენ შემდეგსო. რავალდი რავალი მოძმის მიერ რავალი და ურიცხვი ცოდვა ყოფილა ჩადენილი იერარქია ცოდვები შამოდი პროვა შური სიძულვილი კაცის პროვა ბუთობა ცუბიცობა ბოლოს ყველა ბონოტობის საწყისი წესახურება და თაყვანისმის განატანა დამბადებლიდან დაბადებულთა მიმართო მაგრამ ალცეთი ამის გამო არ აღელვებულა აღელვებელი ღმერთი როგორც თვითონ ხაბრა სოდომისა და გომორის აღადება მოვიდა ჩემამდე და ჩამოვედი სანახავად არის თუ არა მათი ღაღადების ამ მათი საქმეებიო წარმოიდგინე მერძმა ყველაფრის ხედელმა და ყველაფერს ხედავდა თავის თვალებს არ მოუჭერა ყურებდა ჩამოვიდა და იყო მაშინ აქ მამაღმერთი არის საუბარი ხო ერთადერთი შემთხვევა როცა დედამიწა კიდა და კი ერთადერთი ჩამოსვლა ეგო პირდაპირო გამოეცხადა აბრამ და პირდაპირი ხმა კი არა პირდაპირი გამოეცხადა და ნამდვილი აგაზე ეს ამბავიო არ დაუჭერა რა თავის ყურებს და ხოდა კი ამანუღა და იმ პირველი ვაჭრობა წევიდა 50-დან ათკასამდე ჩამოვიდა ნახევრად აი არ დავწოვ ვერ ნახა ამ საწოდოება ესენი ოთხი გევიდნენ ერთი ქეგადე ისა ანუ კრეხელობაში ამ ჩამოგვართეს ცოტა ისე იუმორის გასვით შემოვიტანოთ რომ ცოტა გავახალისოთ სიტუაცია ანუ ძიმე თემაზე ვსაუბრობ და ხანდახან ცოტა რბილად უნდა შევხედოთ. ანუ მაშინ შედგა ღმერთ და ადამიანის შორის ვაჭრობა სოდომგომორში. თუ ამდენი ადამიანი იქნება პატიოსანი, მაშინ ქალაქს არ დავანგრევ. თუ ამდენი იქნება, ამდენი იქნება და ბოლოს მერე 45 უთხრა, მერე 40 უთხრა, 30, 20 და მერე 10 კაი, ყველაფერზე წევიდა, 10-ზე ნაკლები აღარაო. და თუ მაგდენი არ ვანგრევო, რა გინდა და კაი ახლა აბრამის ხათრი ქონდა იცოდა ახლა აბრამს რატო შეეკითხა ერთი სიტყვა უთხრა და 90 წელს გადაცილებული ასლამდენი დადებულს ერთადერთი შვილი ისააკი ერთი სიტყვა და სამსხვერპლოზე დაატრინა და ახლა იცოდა რა პიროვნებაც იყო ხდები რა სამდიდახი და ეს ნოტი იყო მისი ძმის შვილი სხვადასხვის რა რომელიც გამოვიდა თავი სოლდან და შვილებთან ერთად. აბრამ ძმიშვილი ეს ლოტია რომელიც იქ ცხოვრობდა. და ვერ ნახე სიძეებას არ დაუდგენს. ანუ მე ვიცი, მე ვიცი რა ის ყოლა როგორც იყო. ეგლა კიდე ერთი რაღაცა მინდა რომ გითხრა რა და აი ამის გარდა აი კიდე ვიცი რა არის? აი უნდა აი ვთხოვ, ყველას ვთხოვ რა ამინეერად რა. ლუის რომ ის ისკრება
ამა იყო რა ძეგლის წერა და წაიკითხო საფო თანაც ასე წაკითხო არა არა მე მაგის წავიკითხე კი არა რო ვისწავლე ხო მაშინაც კი ბოლომდე ვერ გავიაზრე რაზე იყო საუბარი მთელი ბიბლია იმდენად მარტივად გასაგება მთელი აი რაც კი რამ არსებობს ბიბლიის კანონი ყველაფერი შვიდაა ჩადებული და ამავე დროს ხო მარტივადაა დაწერილი იმდენად რაღაც ღვთაებრივი ძალიან მადლა დიდი მადლია რა ახლა ბოლოს ჩვენ საერთოდ გვიძახით ხო ჩვენ იოანე მეექვსე საფარელი გაგიგონია ემილი გაფიცე მადლა იცი ხო იოანე მეექვსე არც ვიცით ვინ იყო იოანე ხალხის ბერმა არის ვინ იყო არა და თურმე ნუ არ ვიცი რა ერთ-ერთი ყველაზე ინსოლული პიროვნება ყოფილა კაცო ხება იძახის რომ მე ამ კრების თავი წინამძღოლი და სახე იყო ღვთის კუთვნილი სულიერი სიმშვიდით მოსეს გავსი დიდი სამუელის ერისთვის მლოცველი და სრულყოფა და მადლის მარცხებელი ღირსი მთავარეპისკოპოს კათოლიკოსი იოანე და მასთან ერთად იწოდა მრავალრიცხოვანი საეკლესიო კრებულიო არა და რა ხალხი იყო შეკრებილი შეხედ დაუფიქრდეთ ერთზრანე ამიტომაც შეიკრიბოვა პატიოსან ღვთისმოყვარე ეპისკოპოსთან, პატიოსან მღვდელთან, ის დიაკონთან, ქრისტესმოყვარე მონაზონთან, დაყუდნებულთა და მეუდაბნოეთა კრება, ერთმანეთის ახლოს საერისთავოში, რუისში და უბნში. შეხედე. დაყუდნება ახლა ჩვენ ვიცი ბერი ნიკოლოზი უკვე რამოდენიმე წელია, რამდენი წელია მდუმარებაში არა. დაყუდნებულები და მეუდაბნოები ასე ხდება, იცი? 10 წლეულები განა მარტო მდუმარებაში იყვნენ. განგომილობაში, ხდები განმარტოებაში და მარხულობაში 10 წლეულები ცხოვრობდნენ. ხდები რასაც ვიძახი და ნუ ეს ხალხი იყო და როგორი აი წარმოიქმნა ღვთის როგორი შიშია აი მეძრამეტე კანონის ბოლოში წერია. ამავე დროს ჩვენგანო უფლის მონობის ღირთქმნილი უღირსი მოდებისაგან წარმოიდგინე როგორი ხდის შიში და როგორი ხდის მოგზელება ეს უფლის მონობის ღირსიც კი არა ვარ ეს სასწაული ეს უნდა იცოდეთ არა არავინ არის პირდაპირ კრება გეუბნება ეს არის წმინდა და საეკლესიო კანონთა კრებული დაბეჭდილი და შენახული ყოველგვარი შემატებისა და მოკლების გარეშე ამ კანონების სონდა მოკოლა და მტკიცედ ყობა მართეთ ქრისტიანული მადიდებლების ყველა წინამძღოლს ბერთასულ დიაკონ ჩვენში წინამძღოლ სახელდებულ მონაზნებს და მთლიანად და სრულიად მართლმადიდებელ ეკლესიას ეს ყველაფერი იმიტომ ახსენებ რომ თავიდანვე ჩვენი სიტყვის სახე განსაზღვროთ ასე არ არის კაცო რელიგია შალვა შეიძლება შეიძლება ერთი რაღაცა მინდა კიდე რომ ძალიან განმარტება მე როგორ გითხრა იცი? აი მე ეს ყველაფერი ხო ახლა განათლება რელიგიურად არა მაგრამ თეოლოგიურ საკითხებში უბრალოდ ძირითადები და აი ბოლოს თან რა არის იცი? მაპატიო სულფალმა არ ჩაწუდა ჩემი გონება ყველაფერს ამას თუ ამხსნელი არ გინდა განმარტებელი გჭირდება ყველაფერს რამდენი სასულიერო პირს ერთი და იგივე კითხვა დაუსვი ყველამ განსაცდელი სხვანაირად პასუხი. მერე ასე, მერე ხშირად ხდება გონების არევა, ხშირად ეს და მივიჩნია ესეთი რაღაც სიღრმისეულად თეოლოგიური საკითხების ძიებას დავანებე თავი და თავის დროზე მაქვს მე საუბარი. აი ახლა უბრალოდ წიგნის საკითხვის დროც არ ამაქვს ზოგადად, ხო, აი ესეთ სიტუაციაში. რატო? ნუ არსებობს სამი რაღაც, ხო? ეს არის 10 მცნება, რომელიც პირდაპირ ვეგეუბნება 10 მცნებაში მარტივად გეუბნებიან, რომ არ აქვს არანაირი კერპი, არცა ყოველი მისი მსგავსიო, ხო? აი კერპთა ყვანისობა იქვე არის დაგმობილი პირველივეში. მე ხო? მეორე, თვითონ უფლის ბაგეებიდან წარმოთქმული ლოცვა არის მამაო ჩვენო. დაჩენ ყველა ადამიანების და წერილი. მაგასაც ვიტყვი ახლა, რაღაი მაგაზე გადა. და არის მწამსი. მე უბრალოდ რას გეუბნები? არის მწამსი. ეს სამ რაღაცას თუ გაიაზრებ შალვა დავამთავრებ. შალვა დავასრულებ. თუ შეიძლება, მაგ დავამთავრ. ჩემი აზრი მათქმევია. ვერ ჩავეტევით და ხალხსაც დავღლით. რაშია საქმე იცი? აი ამ თემებიდან გამომდინარე რაღაცა მინდა გითხრა. ნუ მაგ ახლა მე საერთოდ ცოდნას როცა ვეძახი რაღაცა ვიცი. იქ არ შეიძლება ცოდნის შემთხვევაში იქ რაიმე დეტალი წერტილი ძიმე კი არა, რაიმე
ნუ ასე რომ ვთქვათ, პერეფრაზიც კი არ იცოდე, ლეგენდაც არ იცოდე, ჭორიც არ იცოდე, უნდა იცოდე თუ რამე იცი ბოლომდე. მე არ ვთქვი რომ ვიცი ეს ყველაფერი, მაგრამ მე მინდა ერთ რაღაცა კითხვა. წაკითხული მაქვს, კარგად. როგორ წერია დიდი სჯულის კანონში? მინდა შენი განმარტება. მინდა შენი განმარტება აი ამ საკითხთან დაკავშირებით. არა თუ ეკლესიაში, არა თუ მონასტრის, თვითონ მონასტერში. მონასტრის ტერიტორიაზეც კი აღებ მიცემობასთან დაკავშირებით. ანუ ფულის გადახდასთან დაკავშირებით მაინტერესებს აი რომ განუმარტო. დღეს როდესაც მივა ადამიანი ეკლესიაში და აი ნათლობას ამდენი სტავკა აქვს, ჯვრისწერას ამდენი სტავკა აქვს, ამას ამდენი აქვს, ამას სანთელი ეზღირს, ეზღირს. აი რეალურად ამაზე რას გვეუბნება დიდი სჯულის კანონი? აი წავიწყოთ. მაგაზეც გეტყვი, მაგრამ მანამდე რაღაც უკვე შენ თვითონ დაიწყე, ვინიშნენი ვარ რომ მაგაზეც გაქცე პასუხი. რაც შეეხება ლოცვას, რაც შეეხება რა და ეს მამაოჩონას და იმას. ეს აი და ამ კერძაყვანისცემლობას აწცნება რომ დაუწერა სინაის მთაზე, კაროჩე და რო ჩამოვიდა ხო მოსე და რო დაქვდა ოქროს კერპი, კაცი იმდენად გაცოფდა უფლის ხელი ცეცხლოვანი იმი დაწერილი ფილა დაამსხვრია და გაიქცა. ხალხი გაეკიდა, დაბრუნდა, მეოთხე ებრაელებმა გაწყვიტეს მაგის გამო. ფედი რასაც იძახი, შემდეგ ისევ დაბრუნდა და ისევ დაუწერა. ეს ამაზე ეს მოგევდეს უდიდესი ცოდვა არის. ფედი რასაც იძახი, ეს მარტო იმისა კი არა რომ დაუწერა, რო ჩამოვიდა წერტი ხო დაფტა ოქროს წერტი გააკიშდა და ქვაზე გადააკლია ოფლის ფილა, რომელზეც უფლის ადიცნება უფლის ხელით იყო დაწერილი, წარმოიდგინე რა გააკეთა და წავიდა, მოშორდა, გაეკიდა ხალხი მუხლებში, ჩაუვარდა, მოკლიავდა და ათასობით ებრაელი სიკვდილი დაისაჯა, მაგის შუბები ჩაცხრიდეს. ქვენი რასაც იძახი ამ ცოდვის გამო, ალა რაც შეეხება ლოცვას. ეს 24 საათის 10 საათია, რას იძახის თვითონ უფალი. მეექვსე თავია ესეც, ქადაგება მთაზე. როცა ლოცულობ მიიქნებით როგორც თვალმაქცები, რომლებსაც უყვართ სინაგოგებში და ქუჩის კუთხეებში დომა და ლოცვა, რათა ხალხს თავი მოაჩვენა, ჭეშმარიტად გეუბნებით, თქვენ ნაბურად მიიღეს თავიანთი საზღაურია. შენ კი როდესაც ლოცულობ, შედი შენ ოთახში, ჩაიკედე კარი და ილოცე მამაშენი მიმა დაფარულში და მამაშენი რომელიც დაფარულში ხედავს, მოგიზღავს შენო. ხოლო ლოცვის დროს მიილაპარაკებ ზედმეტს, როგორც ამას წარმართები აკეთებენ, ვინაიდან მათ გონიათო თავიანთი მრავალსიტყვაობის გამო შესმენილი ხდებია. ნუ მიბაძავთ მათ, ვინაიდან შენ მამამ იცის წინასთან თუ რა გიჭირს შენ, ვიდრე შეთხოვდებო. შენ კი ილოცი ასეო გეუბნება. მამაო ჩვენო, რომელი ხალხს ათაშინა, წმინდა იყოს სახელი შენი, მოვიდეს უთევა შენი, იყავ ნება შენი, ვითარცა სადაშინა ეგრეცა ქვეყანასაზე და პული ჩვენი არსებისა მოგვეთ ჩვენ დღეს და მოგიტევე ჩვენ თანანადები ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევე თანანადებისა მაცხვეთ ჩვენ და დანუშეგვიყვა ჩვენ გასასწესზე, არამედ გვიხსენ ჩვენ ბოროტისაგან, ამინ. ეს არის რაც უნდა ილოცო, მაგრამ შემდეგ სოფლიო საეკლესიო კრებაზე, პირველზე და მეორეზე, ახლა უნდა იცოდეს ხალხმა ასეთი რა კარგია, ეკლესიის სახურებმაც არ იციან და ეს პირველი ნიკეი სოფლიო საეკლესიო კრება 325 წელს შეიკრა კონსტანტინე 318 ეპისკოპოსი იყო და მიიღეს, კაროჩე 20 კანონი მიიღეს და სარწმუნოების სიმბოლოს, ანუ წამსის, ეს არის ქრისტიანული დოგმები, გაიგე? პირველი შვიდი მუხლი. შემდეგ მეორე კონსტანტინოპოლის პირველ მსოფლიო კრებაზე, ეს უკვე თეოდოს დიდმა 381 წელია, თეოდოს დიდმა, თეოდოს პირველმა მოიწვია რა, ეს რომის იმპერიის ბოლო იმპერატორი იყო, იქ 150 ეპისკოპოსი იყო და მიიღეს 7 კანონი და ქრისტიანული ამ სიმბოლოს წამსის შემდეგი 5 მუხლი. ფები რასაც იძახი. ჩალო, ერთი რაღაცა მინდა, ანუ განუმარტოთ საზოგადოებას რა პრინციპით მუშაობს სოფლიო საერთაშორისო კრება. ღებულობს დადგენილებას. მოკლედ, სოფლიო საეკლესიო კრება წარმოადგენს ერთადერთ ავტორიტეტს
ზული სწავლებასა და საეკლესიო კანონშემოქმედებაში. მასზე მიღებულ კანონებს მინიჭებული აქვს შეუმჩნევრობისა და მარადისობის სტატუსი. არც შემდეგ სოფლიო კრებას უნდა არ აქვს წინაკრები. თუნდაც ერთი ასო შეცვალოს. თქვენი რასაც იცით, ამის უფლება აღარ აქვს, შე უკვე დამთავრდა ეს ყველაფერი. შეიძლება ახალი მიიღოს, გამიგი, ასე შვიდი სოფლიო საეკლესიო კრება იყო. მაგრამ რა არის კიდო? აი ეს რუსუმის კრება, ეს ყველა გაითვალისწინა. თქვენი რასაც იცით, როგი ძახი და ეს ყველაფერი ამის ყველაფრის ამისის გააკეთა რაღაცნაირად. აი როგორ გითხრა ეს ყველაფერი მოკლე ჩარჩოში რაღაც გენიალურად გამოცა. ამის გარდა ადგილობრივი კრებები ხო იყო კიდო ასობით და ათასობით ადგილების ერების მიხედვით. სოფლიო საეკლესიო კრებებმა ამოარჩია ამ კრებებიდან 9 კრება, რომელზეც მიღებული კანონები იმდენად მნიშვნელოვნად ჩათვალა, რომ გაუწოდა სოფლიო საეკლესიო კრებაზე მიღებულ კანონებს და ისინი შეიყვანა დიდი რჯულის კანონში. ასეთი არის 9. ორი სხვადასხვა ნიკეის სოფლიო საეკლესიო კრებაზე იყო. ანქირიის დეოკესარიის 314-315 იყო. ზანგრის, ანტიოქიის, ლაოდეკიის, კართაგენის და ისა რა ქვია ორი კონსტანტინოპოლის წმინდა პეტრე პავლეს ტაძარში და იმაში რა ქვია წმინდა სოფიას ტაძარში. ესეც გაითვალისწინა რუისურისის კრებამ, გამიგე რასაც ვიძახიდა. ასე არ არის ესენი რაღაცა იმან დაწერა, რაღაცა წინებს წერენ. მაო, რაც ჯერები ეს სიტყვა, ვინ ჯულის კანონს კურსალუნდეს, მისი ლოცვაც კი სიბილწია, ეს აღარებაში წერია და რაც მინდა ეკლესია შვიდ სოფლიო საეკლესიო კრებაზე დაადგინა, ისი და შეასრულო. აი მას ვინც რაიმე მოაკლოსა მიამატოს ყოველივეს სერაფიმე სამროველი. არავის არ აქვს უფლება, არც მეფეს, არც ვერ მოძღვარს ეკლესიაში რაიმე ახალი კანონი შემოიტანოს. არამედ რაც თავიდან წმინდა მოციქულებმა დააწესეს და წმინდა კრებებმა დაადგინეს ერთი იოტა და ერთი პეტროს არ შეიცვალოს, ხოლო თუ ვინმე გადაწყვიტა შეცვლას მიმატებას ან მოკლებას, ასეც ეკლესია შეაჩვენებს მაქსიმი აღსარებელი. ახლა ამაზე უფრო სხვა ხალხი უფრინავენ. ახლა ეს ხდები რასაც იძახი, ახლა არ შეეხება ყველასაც იძახი აღედ მიცემაზე. ერთადერთი აი რუსუმის კრების გარდა ჯობია ახლა ის წესი, რომელიც შეკრებილებს დასასრულად მოგვიწოდებს ამიერიდან უღარ იქნება მეექვსე თუ მეხუთე კანონია. ამიერიდან მონასტერში ნუ მოაცხობენ ერის სავაჭრო შეკრებას. მონასტერში ნუ სხვა ამქვეყნიური და სამოქალაქო წესი შესრულდება. რათა სალოცავი ადგილების ალაზანთა ბუდეთ გადარჩევით, მათი სულის ფარგულები არ დაემხოს როგორც სულის დამკვიდრებელთა და ტაბლები. ამის შემდეგი განკანონების ღირსი გახსენიანო და ქრისტე რო შევიდა იერუსალიმში, ფიზიკური მოქმედება რაც კი გააკეთა, ხო თავისი ხელი დალეცა სინოდიუმის წინ, რაც ფარდულები იყო და აქ ბიზნეს ცენტრებად არის ქცეული. ამოდის ქრისტეს მოძალადე იყო ცენტრს არა, ქრისტე იანობა ძალიან სერიოზულად არის. ახლა მე ერთი რაღაცა მინდა კიდო როგიცა შემოძამიკო რა. შენ მაშინ აი შენ გახსოვს, როდესაც მე უნდა ვარ დაუბრუნდი, არ შემიძლია, აი უბრალოდ არ შემიძლია ვარ დაუბრუნდე. ჩვენ როდესაც ბოლოს რო ვიყავით, შენ რო თქვი რომ გამომაგდეს და რაღაცა. აა ჯოჯოხეთის მასალები რო იყო შეკრებილი, ხო? დამამთავრებიო რა, გამოგდება. არა, ვაზუსტე პარლამენტში რო ვიყავით, ჯოჯოხეთის მასალები რო იყო შეკრებილი. ხო, მთელი ჯოჯოხეთის სამაშხალო რო იყო, გამოგდება, მე იმდენად გამოგდება არიყო. აი მე რა შევატყვე, იცი მაგ მე რატო შევიყავი და რატო არ უნდა გამოვედეთ კანონი? მე სანამ ჩვენ რო შევხვდით მაშინ ანტიდისკრიმინაციულ კანონზე და ჩვენი ასახსნელი რო გახდა თვითონ შემქმნელებზეც და მე რელიგიის სახურებ ეკლესიის სახურებზეც რაში იყო საქმე, ხდები ახლა გახსოვთ ეს ყველაფერი შენ? ჩვენ უცხოთ რა ბაქიურად რაში საქმე და ახლა კილაძე ადრესატი გადახებული სოფო კილაძე მემიღა ქალი არისო თუ ციხეში არ ამოგახშო რა და უკარეთ მაგას არ დებედეთ. კაროჩე მე
ჩვენ არ მინახი ხარ, მაშინ ერთხელ მირეკავენ. Ну, я хочу так, на мисамирека. Да, короче, я рикал, висал, как я. Из канон сигеден в парламенте, что гахива мидисо, и там в школе в первой классе да сексуальный аздабе. А мне сам миги. Это бичо гауварди, цивили, цивили в парламенте армишобен, иди да гамзвери, ахи да гамзвери. Равац игда шевзвери. Шевзвери, мара руаведи, уга дарбаши агамишо. Ağar viçi, rafda gizga var, karoçe ara, dapsa, mara evi parede mağla, yamsiru var, koyç mağla. İlk şev züveri, köy keyik vakla, ruan mogatma imana bilgen var. Mala kulturulü protesti gamo kaldı, palava bişveri çiko, çakura çiko da kapat. O da me yandros, no şevedi, uke mato var, yeruze, mağla. Sopo kiladı gavarjö buli, sahi da amtavrı, şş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 
ახლა შეგინო მაგის მაგას რა აქვს დამთავრებული და გაიდე მაგი ძალიან აფასტი ტიპია, ბევრად უფრო აფასტი ვიდრე დაზე ჩანს. ესე იგი, ალტეხე კივილი, ვინახართ, ხალხი ხართ თუ რობოტები ხართ? იერგება ერთი შეგეშალოთ რამე, მე უთხარი და მიიღოთ ერთი კანონი, მაინც ისეთი რო არ მიიღოთ, რომელიც ასეთნაირად ანტაგონისტური და შეუთავსებელი იქნება ჩვენი ერისთვის, ჯიშისა და ჯილაგისათვის. ვინახართ, რამდენმა ტყივი ვარ, სანამ ესე იგი ამოვიდნენ იერუსალიმში, ხო? მანდატური. მანამდე სულ ტყივი ვარ. და აგებმა გავახცრიეს, მაგრამ გზაში მამშვიდებდნენ ბატონ ეშალად, ამშვიდი რამე აქეთ იქე და რო იცოდეთო, ქვევითო ფსბ-ს მანქანაა გამოძახებული, უნდა ჩაიობაროთ იმასო და ხა ფსბ მე არ მიშოდებ, მაგრამ დამიჯერე ეს ფსბ-შიკები და ეს პოლიციელები ამ პოლიტიკოსი ბევრად ჯობია. გაიგე, ვიდრე ჩვენ ახლა ვარ მქონდა აქცია, მე ამ გამოსახლებები ინგლისში ხალხია პოლიტიკოსები, აი ეს არციტი ყველა გასაწყვეტია, მე თუ მკითხო. ხო, მე მომისმინე ახლა ხო ყიოდი და ყიოდი და მე საქმე რო არ დუნდა ჩვენ ახლა ვარ ხან ისტორიას მოუყვებოდი და მაგ ვანათლებით ხან ჯურის კანონზე და ეს პოლიციელები და უსაფრთხოების მიზნით მოდიოდი და მისმენდი, გეგი და მეკითხებოდი რა როგორ რო ჩავედი პოლკოვნიკი იჯდა წინ და შემაგდეს და მე უთხარი მიჭირავ ხო უკვე თქვა და არა გიშვილებ კიდო ვიღაჩინი რაც გიჭირავ ჩაგიყვა ბევი და გაგიშო მომშორდიო ხო და აი ჩვენ რო ვიყავით მაშინ რო შევედი თვალაჟურის ბედაში ნარკოფილა ხარტო მაშინ ერთი ოთხი კაცი შევიპარე თუ გასწორ მამისაც იყო და ის ერთი ედვარდი იყო არ არის მაგალიძესთან არ არის წინგახსნილი კაცია და წესიერი კაცია რა ნუ მერაფერს ვიცი და მე რა მოხდა ახლა იქ? ეს კანონი რომ მიიღეს, რომ ეს ქონებრივი გათანაბრება რომ უნდა ყოფილიყო ამ სხვადასხვა რელიგიური კონფლიქტში. ჩამორთვევა მართლმადიდებელ ეკლესიაზე, ეკლესიების ქონების ყველაფერზე გადაცემა ამ უჯრუოებს. ოდიახა, ესე იგი რამდენი რომ დავა კონკრეტოთ, ესე იგი რამდენი მართლმადიდებელი ეკლესია, იმდენი თურმე სინაგოგა უნდა იყოს, ბუდის ტაძარი და ისა რა ქვია მეჩეთი. გირჩი სამოცავები, იაღობა, ყველაფერი. არ ეს მე ეს შენ მე გეტყვი ერთ წუთას. 2011 წელს დაიწყო ესა. როდესაც 70 ნაციონალმა შეიკრიბა და მიიღო, კაროჩე, კანონი რომ გაუთანაბრეს იურიდიულად და სამართლებრივად აბსოლუტურად. გამიგე ეს კონფესიები მართლმადიდებლობას. ესე იგი რა გამოვიდა? ქართველ ემბრალთან თავარი რაბინი ავიშაო ბატაშვილი ლათინ კათოლიკეთა ქიმთკი წინაზე ლათინ კათოლიკეთა უბრალო ეპისკოპოსი ჯუზეპე პაზოტო სომხური მართლმადიდებელი ეკლესიის ეპისკოპოსი ვაზგენ მირზახანიანი და სრულიად საქართველოს მუსულმანთა თავარი შეიხი აჯი რამინი იგიდოვი იმ პიროვნებაზე არ ვიძახი ახლა რო იყო შეიხი ეს უწესიელეს კაცი იყო შეცუდა აბისინე ჩავწერებიანი პიროვნება მე ვესაუბრე მაგას მე მადლობა მომიხადა სხვა მაგაც რო ტელეფონი და რამე არ გამოვარდი გულიმისგან მაგან დაიცვა ქრისტიანობა დაიცვა სამებაში თუდად გავხდი კიდე ჩემმა კიდე წირულმა გააყვა იქ უნდა გენახა ჩემი ცირკები აქ რა იყო ხო და ხომ ვიყავით ახლა მისული და იქვე ვთქვი მე რომ მოვა დრო ესენი ობიექტივში ერთსაათიანი გადაცემა მქონდა ქონებრივ იმასაც მოითხოვეთ და თალა და ისა აგიცხადეს მოხდი ზუსტად ამაზე. ანუ ნახე რა მოხდა. ხო ვიცი ახლა გასულ სამოკილაზე რომ დაგვინახა ეგრევე კაროჩი ცილად
თავის მოადგილეს დაუძახა, თვითონ ადგა და დატოვა კრება გასოს ეს სიტუაცია. ჩვენ ემზარგვიციანის მოგვაშორეს, მაშინ იმიტომ მასე დროს ემზარი უდგებოდა წინ და ემზარის მოგვაშორეს აიყვა. დამამთავრებია ეს რატო? რომ იმიტომ ეს სათქველი მაქვს. კაროჩე, ეს რომ მოხდა ყველაფერი და ატყდა კივილ წივილი შენ წამოდექი კაცო და მომისმინეთე კაცო რომ სოფლიო ოთხი რელიგია კაცო ჩამოთვალე სადაც ეს სამოთკაციანი პაჭაპუჭა ტიპები როხავთ და კულტურული არაფერი აძიჩქუბია არის კაცო ისეთი რომ გამე გაბლაზებული ხდე აი ესენი ვიხავთ კაცო საიდან მოხდეთ ამ გაუგებრობაში ორსამკაციანი რაღაცა სექტები როხავთ ედა ბიჭო ატყდა კივილი წივილი ტერორისტი ბომბისტი რაღაცა და მე ვერ მივხვდი ეგრე და მე მივხვდი ერთ რამეს, აქ ძალიან თხილად უნდა ვიყო, თორე ესენი ფიჩინაზე არიან და ყველანაირად მინდოდა რომ ისე მოქცეულიყავი რომ არ გებექტე და მიგე რასაცუძახი და ახლა არ ვიცი დამინახე თუ არა. სკოლაში ავწები, ასე ვთქვა, ორი ხელი აწეული, რომ ეს სიტყვა მომეცითქვა, თუ მიყურები არ მაქვს, ასია სიტყვა. ნახი ახლა დაავდები კაცი ასე არ მიდაპარაკია ბედნიერესი ვარო მასალიდებელი ვარ მაგრამ აჯერ კიდევ უფრო ბედნიერი ვარო ყველაზე ტოლერანტული ჩვენი ქვეყანა ერთსათო თანაარსებობდა სინაგოგამ მეჩეთი მასალიდებელი კათოლიკური ეკლესია რომ ასეთი ებრაელების დევას არ ჰქონია რომ დაღმაშენებელმა რომ აიღო რა გააკეთა იმ ხორსანკლავდენი ჟაბანოში როდა და არ ვიცი ასე კი დავდი ამა ქებაში ვარ თავიდან ბოლომდე მაგრამ უბრალოდ ერთი პატარა შეკითხვა მაქვს თუ შეიძლება თქვა თუ გახსოვთ თუ იყვები თქვი რომ არა ერთი შეკითხვა მაქვს თუ შეიძლება ვიპასუხე თქვა ძალიან მოგიგებ შეკითხვა კონფლიოში დამისახელეთ თუნდაც ერთი სახელმწიფო ხო სადაც დომინანტი რელიგია იყოს ან ისლამი ან ბუდიზმი იუდაიზმი მარტო ისრაელშია ხო და მსგავსი კანონ პროექტი ვინმეს წინში მოუვიდეს თვითო გაიტან ალიევ ერუან ჰაიდარ ალიევ ის ბაზა პრეზიდენტი თუ არა ის სულთანია ჩვეულებრივა ბრავო შვილი და მამაზე გადაეცემა და ყვანო გამოვიდეს და რო თქვას რომ რამდენი მეჩეთია იმდენი მართლმადიდებელი ეკლესია უნდა ვაშენო ბაქოშიო ხო ყველაზე აი შანსია საგიჟეთში მოხდეს თუ არა აგლიჯავე ხები რასაც იძახ არ ვარსორ იყმაო და ამაზე აკდა მაგრამ რა აკდა და რა უნდა ვიფიქრე რასმერჩია ამ დროს იქიდან წამოხდა ვიღაცა ყველაზე მეცხვიროდა და ამას რო დაუწყო დაღმაიძე საპატრიარქოს პოზიცია დაცაო და ვინაცალა ამას წამოდი რაში რა ინტერესებს დიდი ჯულის კანონი გვეუბნება თქო და ამ ყვირილში მოკრიადი და თვითონ დაცვა ხო კრების თავმჯდომარე ამოვიდა მომადგა პირდაპირ ოსტორია ხوار ვიტყუებია ბატონიშანო უნდა დატოვო თქვენ რაზე ბატონო ეხმეწები თქვენ გენათვალეთ ხმას აღარ გევიღებ აგერ ვიძები არა უნდა და არა თქვენი ეხო არა მაშინ დაცვას გამოუძახებო და ხო შევატყერო მეტი მე ამ ამაკიცი მოსლა აღარ მომიწევს უკვე წითელი კი არა მაქვს შავი ბალათი გამოღებული და აი რო ჩავდიოდი ხო აი უკვე იხელა ბომბა მომაწვა ძამიკო რა იმხელა რაღაცა რომ აღარ მიცოდი და ქემოტრიალდი და აი მაშინ იყო აი სიტყვაცით აი კი ამბობა მე ვიცი რომ ჩემზე არის მაგრამ სიმართლე ხო აი სიმართლე უკრა ყველა მტერია ვის თქვენ მოღალატეებს გიწოდებ თუ რამეს ვამატებ თქვი მოღალატე ადამიანია ადამიანთა ჯგუფია რომელიც თავის ქვეყანას და თავის ერს გალატებს ნუ თქვი და თქვენთვის საგანძლო არ არის სამშობლო თქვენის ქართველიერი არ არის მშობლიურიერი მე ვთქვი თქვენ უცხო ქვეყნის სპეცსამსახურების ტერორისტული ორგანიზაციების რეზიდენტები ხართ რომელიც ჩვენი დენის დისის და ჯილაგის გასანადგურებლად ხართ ჩანერგილი მაგრამ სანამ ამას მოახერხებ გეიცნები ციფრის გარდა მოკიადი და სამარაგისო სიჩუმეში დავტოვე ხო ასე იყო გამიქო სიყვაზე გეუბნები ესე მიცი მიცი არიან გასწორებული ღიად უკვე ღიად იქცევიან გაზაფხული 17 გაიგება გინახია კინო ახლა ახლა სტირლიცი გაიგონია სტირლიცი რო იყო ფონ სტირლიცი მაგარი კიხონოვი იყო ახლა ჩემი პაგანენის ერთ-ერთი ყველაზე უფრო პოპულარული ტიპი შედევრი ფილმია სტანდარტელ ფიურერი იყო ვითომ SS-ის და კინის ჯვარი რამე და მაგი რო ჰაი ჰიტლერს იყო და გესიამონებოდა მაგრამ სინამდვილეში ის კი არ იყო მოღალატე კაცი ის რუსი იყო ისაევი იყო ხტები რასაც იძახი
პოლკოვნიკი იყო, საბჭოთა მწერალი იყო და საბჭოთა კავშირის გმირი. ესენ ისე როგორ იქცევია? ღიად ისე გვებძია. ერთხელ შტირ ამ ისაევს რომ მოწენოდა ამ სტანდარტებში ურელის ფორმა, ჩაეცვა საბჭოთა ფორმა, ჩამოეკიდებია ოქროს ვარსკვლავი, ჩამიარიგო მაგალითად პირდაპირ კანტელ ტუნელის უწყებაში რომ ისულიყო მთავარ სამმართველოში უსაფრთხოების და იქ ორმეტრიანი ესესერები რომ გადა Hay Hitler geldi zahbiye. Zarodinu zatalina. O dare eses ro etkada. Ama şu etka. Fakat şirlit şu argodi var. Esa var. Esa var da imtihela zarali var. Fakat mokade buli. Armiya sana. İmaz ro etka. Mokzadi. Bato no gzaci. Misuli korin. Niurel şafo da gzaci. Aset geçi. Çemazat. Gami gel asat bizahila. რა გიშველება ჩემამდე მართლა არ დადის რა და აი მაგრამ რა იცი აი ხალხიც მაგრამ აი მე შენ მაგარი მე დაწყავდი მე გულემოდი რომ აი ხოლმე გამოსავა ხო კიდე ვიძახი აი რო კატონი ვიძახ კართაგენია ეს ტოლსტოის რო დაწერილი დასაწყისი ასე მე არცეთი არ მომწონებია ეს რა უბედურება ეს გამომიდამშვიდობა ასე იცხება ეს გარეწარი ხალხი რაადვილად ერთიანდებაო, რა გვეშველებაო, შეწუხებულია გენიოსი და გენიალური პასუხია. ყველა პატრიოსანი კაცი უნდა გაერთიანდეს. ეს რა უბრალოდ არ მოხერხა. ლიდერი ჭირდება. შენ მეგულებოდი მას ეგო ახალგაზრდა ხარ, ყველაფერი და რა ტვინის პატრიოსებას, ყველაფერი აგერ პოლონეთში კაროში გადაგიგრიხეს. გაიოცო დაგიჭერადე, შეიძლება კიდევ მას ესროლა. ახლა ისეთი ტიპები არიან და მაგრამ ერთი რამეა, ჩვენ იმდენი დამსახურება მაინც დავჭა უფლის წინაშე. რომ აი ასეთი მომენტს გეტყვი ერთი ფადაშურის ბიუმას განიხილავე როგორც ზერელე და აი რაღაცა ისეთ წერლად არა და გენიოსი ახლა ისტორიაზე ცოტა წყალად შეიყო მაგრამ შეგნებულად აკეთებდა უხერდა იქ არის ასეთი 20 წლის მერე სამი მუშკეტერის გაგზელება და იქ არის ასეთი რამე რომ კვანდიტორი ესე იგი არქიეპისკოპოსი პარიზის გონდი დე რეცი ეუბნება ამ ავსტრიას, ლუდოვიკო მე-13-ის დედას და ცოლს და მე-14-ის დედას. ხედავ თუ რა ხდება უკაცო პარიზშიო, ბუნტია შეიძლება რევოლუცია მოხდეს, ვინ? ახლა რა ვარია რა ამ ავსტრიელი დოქ კარალია, მაც კარალია, სესტრა კარალია, შინა კარალია, სუ კარალია. რა ხდები რა ესპანეთის მეფისასული, კარო, კაროჩე, მეფის დედა, მეფის ცოლი, მეფის და ჩვენთა და რევოლუცია ოკაცო და რატო ოკაცო ვერ ხედავ როგორ არამყარად ადგას თქვენს კუზეს დიდაშვილსო ჩავსპილოს თავზე გვირგვინი ორჯერში გემოჭეს იმ საცოდას თავიდან კი მაგრამ ჩვენთანო ორივე კრომველი არ არის ესე ან ავსტრია იცი რას პასუხი ხო ორივე კრომველისნაირი სახალხო ლიდერი მეღსგავსო აი რო დაგეცემად მაშინ იგისო რა იგედა მე მგონია რომ გამოძნის ა გამოძნილი ყავა დაბრუნდი არამედელი და ეს თუ არ მოხდა ნამდვილად ჯანსაღი ეროვნული ძალები თუ არ შეიკრიბა ეს მართული ვითომ ეროვნული ძალები დაჯერ პირდაპირ წრებზე უფრო საშიშები არიან გამიგე რასაც ვიძახი ყველაზე საშიში ესენი არიან მაგრამ ბოლო და დავამ აი არ მინდა ასე პესიმისტურად დავამთავრო ეს ჩემი გამოსვლა და მე მაინც იმედი მაქვს რომ აი, იმდენი და მე იმდენი სისხლი დაგვიღრია, იმდენი გვიბრძოლია რომ მე ნახლა მადვა გაწმნებული და მე ჯერ არ ვქცნობიერა თუ ქვეცნობიერა, ცოტა პათეტიკურად გამომივა, მაგრამ ასე მინდა დავამთავრო, ყველა ჩეშმარიტი ქართულის ბუნებაში დღესაც განუხრელად ბატონობს გენერალური შოთას უძრავი სიტყვები, ჯობ სიცოცხლესა ნაზრახსა სიკტილის სახელოვანიო. მე იცით მჯერა, მადვა დაწუნებული რომ ცნობიერა თუ ქვეცნობიერა ყველა ჭეშმარიტი ქართველის ბუნებაში დღესაც ლაღაგებს ჩვენი დიდი მგოსნის აკაკი წერეთლის სანგის ჰაებრილის სიმები. ამას გახთხო მამულო ცრემლი გადანამულო შენთვის სიკტილი მაგისაო. მე მადვა დაწუნებულიო ცნობიერა თუ ქვეცნობიერა ქართველი კაცის გულში დღესაც ღმადარი ჩამეშტელი ჩვენი საყვარელი პოეტის ირაკლი ვაშიძის ნებარე სიტყვები ვიცოცხლეს ვაშა მაგრამ სიმტირი ხანტიცის როგორ გამიჭირდება ვინც დღეს დავეცეთ მარადის ძილი სამშობლო იყო ჩვენი დედებაო და ამიტომაც მე ამის და მჯერა რომ მუხა მომს შემოიდეთ
რუხუს აღარის გოზი შადგომა ეღირსება. კიდევაც დაიზდებიან ალგეს ლეკვები გლისანი, ყვალყორდებიც. გუგუს ველზე გაშლილ გაფანტულს აუცილებლად ხოლო სვეტი ცოლის დის ტაძარში დასწრებული ქართული გული კვლავ გაცხელდება, გაცხოველდება, მართლა ჩირარბანებით აინთება, მართლა დაწვავს, დაბუგავს ჩვენი ყველა მტერსა და ოგბურს, ხოლო ჩვენსაც, ქართველებს, მანათობელი შუქურვაშკარები გზას გაუნათებს და სიმძაუძვრება ბედნიერი ნათელი ღირსეული მომავლის. მე მაგის იმედი მაქვს, ამ იმედით ვცხოვრობ, თორე ერთი დღე არ მინდა ისე სიცოცხლე რო არ მოგატყუო ჩემენილი და ამიტომაც რამენიერად უნდა გავძლიერდე, რამენიერად მე შე კარგად იცი ოცნებას მაბარებდნენ უარი უთხარი, იმიტომ რომ მე ამათთან მე კაროჩეში გამისხდებოდა გული რაიზე. მაგრამ აღნებულ ფონზე მაგაზენ უმელაპარაკები ზამთხო. ა მაგათ მოახსენებ, მაგ ამაღლებულ ფონზე რაც თქვი, მაგათ სახელებს მოახსენებ, გული გაგვთაცო. მე დავამატებ დათასრულის დათასრულისკენ წავიყვანოთ ჩვენი ვიდეო. არა, მე არა, მე შალო მე არ შემოწყენ არასდროს თავს, უბრალოდ ადამიანები ლაივში არიან გადარბენაზე, ხა ვიცი ბევრი ემიგრანტი ჭიყურებს იქეთ აქეთ აქ, ხო იცი თითოეული დრო და წამი და ვერ ახერხებენ ალბათ მე ნახავენ YouTube-ზე ავტორ თამამ ვიდეოს და ნახონ მე 700 წანად. უბრალოდ მე ერთ რაღაცა მინდა თქვა შეიძლება ერთ თავში მინდო და ერთ რაღაცის თქვა თქმა, აი ესე იგი ეროვნული ხელისუფლების დამხობის შემდეგ ყველანაირი უბედურება დაგვატეხეს თავზე. აფხაზეთის ომით დაწყებული თბილისის გადატრიალებით, სისხლის გუბეებში ჩაწვა საქართველო, დანგრევით, გაქცევით, ცნობიერებაზე შეტევით, ყველაფერი ბოლოს ნამუსის ახდის მცდელობით, ამ გეი პარადებით, ამ უბედურებით, ამდენხანში ფიქრობდნენ მომავალი თაობა წამოიზრდება და ეს მომავალი თაობა განადგურებს ეს ჩვენი თორეების უთხრევი და მე არ მეგულე, მე არ მეგულება ერი, მე არ მეგულება სახელმწიფო, რომელზეც აი ასეთი შეტევა იქნა განხორციელებული როგორც ქართველებზე. და რა არის ამ ყველაფრის მიზეზი? ხო, ამ ყველაფრის მიზეზი არის ყველაფერთან ერთად ჩვენ ცალკე ცივილიზაცია, საერთოდ განსხვავებული ცივილიზაცია ვართ. ჩვენ არ ვეგურთით არც სლავთა ოჯახს, არც ოსმალთა ოჯახს, არც ანგლოსაქსონურ ოჯახს, არანაირ ოჯახს არ ვეგურთით. ვართ ქართველები, ვართ საქართველოში და აი შეხოთშორის კარგათ აქვს ეს ყველაფერი ზვიად გამსახურდია ეს თავის პატარა ციკლში საქართველოს სულიერ მისიაში აღწერილი, დადასტურებული თავისი გენეტიკური კვლევით, თავისი ადათით წესით, ყველაფრით და აი რა არის საქართველოს სულიერი მისია. და მიუხედავად ამ ყველაფრისა, რომ ამდენი უბედურება დაგვატეხეს თავს, მე ვიცნობ ჩემ ერს, მე ვიცი ჩემი ერი. არამატო იმედი მაქვს, წმენა მაქვს იმისი, რომ მიუხედავად ამ ყველაფრისა, მაინც ვერაფერი ვერ გვიქნეს რა. აი მეცინება, იცი რა, რომ ახსენდება რამდენი იშრომეს და რამდენი იწვალეს გასანადგურებლად, უდიდესი ტკივილი მოგვაყენეს, მაგრამ რაღაც ეს პიკამდე მივიდა და პიკი ნელ-ნელა გადავლას იწყებს და ყველა აღმართს დაღმართი მოსდევს და აი აკაკი ახსენე ხო, ახლა აკაკი როგორ ამბობდა ხო, ილიას სიკვდილის შემდეგ ფურთხის ღირსი ხარ შენ საქართველო, ხო? ჩვენ ხო ჩვენ ქვეყანაში ყველა ეროვნული ადამიანები, დიდი ქართველები, ილიაც, დიმიტრი ყიფიანიც, ზვიად გამსახურდიაც, მერაბ კოსტავაც, ბოლოს გურამ შარაძე, ჩვენივე ხელით ხომ უკალით? სხვა სხვა მომკლია. მოღალატეების დავალებით ჩვენივე ხელით, ხო? აი რამ ხელა უბედურებები მოგვიწია, მაგრამ ხო დაგვავიწყეს ვითომ, ხო 1000 რაღაც, მაინც ვერაფერი ვერ გიქნეს და რატო იცი, აი თუნდაც ახლა მე და შენ რო ამას ვსაუბრობ, გვისმენს ხალხი და მოისმენენ, გულს მოეფონება და ვერ რამოიღებ გენეტიკიდან იმას, რაც გენეტიკაში არსებობს. ამიტომ თუ ეს თქვა აკაკი წერეთელმა, მერე ისიც თქვა შვიდ სამთავროს მოგვაგონებს, მოელვარე ის შვიდფერი და გვიმღერის არ მომკვდარა, გაიღვიძებს კიდე ვერი. და მე რა ვიცი, არა მაქვს ესა რა ქვია, ეს არ არის ჩემი რაღაცნაირი მარტო იმედი და ოცნება, ეს ძალიან მინიმალურ დონეზე საქართველოში 1%, 1%, აი მინიმუმს ვამბობ, საქართველოში 1% სანამდე მართლმადიდებელი ქრისტიანი
მამაკაცი ხალხს უზომ დედაკაცებს ეს სირთულე დედაკაცების გადასარჩენი არა მამაკაცების გადასარჩენი სანამდე საქართველოში 1% მართლმადიდებელი ქრისტიანი მამაკაცები არსებია მანამდე საქართველოს გადაშენება არ უწევია 1% აღარი არსებებს მართლმადიდებელი ქრისტიანი ქართველი მამაკაცი 1% თუ არ არსებებს მაშინ გადავადე მე დარწმუნებული ვარ რომ ერთიც არის ბევრი არ არის, არის სადღაც ალბათ მაქსიმუმ 7-8%. მეც არ ვამბობ, მაგრამ ერთზე მეტი როა რა თუნდა საუბარი და ამ ყველაფერს უნდა გაერთიანება, შეკვრა ერთ მუჭად ჩამოყალიბება, რკინის მუჭით ამ ყველა სხვირპირში მოხვედრა. და ზუსტად ამიტომ გვებრძოდნენ. ზუსტად ამიტომ არის ეს ფარისეველი ნაძირლები, ჯვარსამოფარებული, რწმენასამოფარებული, თაღლითობით და მე ვეუბნები ადამიანებს უფალი გვეუბნება თვითონ ყველა კაცი ცრუ არსო. ყველა კაცი ცრუ არსო. აი ახლა აფხაზეთზე მომწერეს ერთი რაღაცა. ჯო, აი მინდა ერთი რაღაცის თქმა. თუ ჩვენ და აფხაზებიც არ მობრუნდით ერთმანეთისკენ, არ ჩვენი მომავალი არსებს, არც აფხაზების მომავალი, ეს იმათმაც კარგად იციან და ჩვენს კარგად უნდა გვესმოდეს. და აი გენიოსი ტოლსტოის სიტყვები ყველა პატიოსანი ადამიანი გაერთიანდეს. გაერთიანდეს. ერის 1% პატიოსანი მართლმადიდებელი პატრიოტი მამაკაცი. პიროვნების ირგვლივ კი არა, იდეალების ირგვლივ. აი მაშინ ნახავ რა იქნება. და ეს რესურსი სანამ არსებობს საქართველოში, მანამდე ესენი მარადიულ შიში იქნებიან. ემილე, ერთი რაღაცა მინდა ბოდიში რომ ჩაგეჭერებინა. შენი ლაპარაკი ამ ცნობად სახეებზე და ავტორიტეტებზე. ზუსტად ერთ-ერთი უბედურება, რაც მოახერხეს ამათმა ნაწილობრივ მაინც მოახერხეს, რომ ცნობადი სახეები ჩაანაცვლეს ავტორიტეტური პიროვნებები. იმიტომ ავტორიტეტები არსებობდნენ ყველანაირ ცხოვრებაში არსებობდნენ, როდესაც თავისი გავლილი ცხოვრებით ჰქონდათ ეს ავტორიტეტი მოპოვებული და დღეს ჩაანაცვლეს ცნობადებით, რომლებსაც თვითონ ქმნიან. დაკავებული თანამდებობებით, ხდები ტელევიზიებით, რადიოებით და ეს რა ხალხი არის მართული, დაბალი ინტელექტის, ლიქნელი ფარისეველი ხალხი, თავისი უბრალოზე და ავტორიტეტები თავისი გავლილი ცხოვრების წინაშე იყვნენ პასუხისმგებლები და ისინი ამიტომაც ღირსეული ხალხი იყო შესაკითხებლად რომ მიდიოდნენ, ისინი თავის ხო გავლილ ცხოვრებას ეძებდნენ პატივს და ამიტომაც რაც შეეძლოთ მაქსიმალურად ეხმარებოდნენ აზრითაც და საკითხთაც. გამიგე, ეს არის ზუსტად, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი უბედურება. დანარჩენი ამან რა ვიცი ემილე, აი ჩვენ ერთადერთი ერი ვართ მსოფლიოში ჩემი აზრით, სადაც აი ახლა აკაკი წერეთელი ახსენე და ეს სასულიერო პირები სხვადასხვა ბაშიანჩუკში ასეთი ფრაზა რო ერთს უკვე მიეცხო სამაგიერო მელანორო იძახი. მელანო საერთოდ არ არსებული, ეს აკაკი წერეთელი მეუბნება, სხვადასხვა არავის ნაკლები მეუბნება რა აკაკი წერეთელი. არავის რა. ერთს უკვე მიეცხო სამაგიერო საბუეშიო, ერთი მოღალატე მდელი დაიჭირეს, მეხება და თვალები დათხარესო. ამით მეუბნება აკაკი წერეთელი რომ მოღალატეს, არ სოციალური სტატუსი გააჩნია, ხთები? გინდა ბერი იყო, გინდა მგელი იყო, გინდა ქალი იყო, მოღალატე არის მოღალატე, აიგე და მოღალატეს უნდა საკადრისი პასუხი. თორე აქ საქართველოში შეჩვეული არიან, მე ერთ რაღაცას გეტყვიძლავ, 24 საათი ახლა აგინებენ ამ ნიშა სააკაშის, ახლა ჩვენც ვაგინებთ, მაგრამ თვითონ რა ხალხი აგინებს, იცი რომელიც? თვითონ მის რეჟიმს ემსახურებოდა და კუდის ქიცინის რეჟიმში იყო. ორჯერ მომიწია, ხლა კავკასიაში გამოსვლა, ერთჯერ არმიაქტიურია და მეორეჯერ, ხო მე და ეს კაკო გასვლიანი ვიყავ თქვა. თავიდან ვავდექი, ხო? ავდექი და პირდაპირ შეიარაღებული აჯანყებისგან მოუწოდე ხალხს და ბოლოს არ იცი როგორ დავამთავრე. წამოვდექი, აგუბაბია ვერ გამაჩერე, გაჩერდი თქო. ქართული მიწები რაპიდის გამოსვლა, წამომგარი მიზახი კავკასიაში. ჩემი ხელით უნდა მოვიდე ნიშა და ჩემი ხელით უნდა ჩამოგახშო. ხდები რა 11 წუთი დადრე გააჩერა აკუბარდია ბეთელი. სპეტო სპექტრი იცი როგორ იყო? მეორე დღეს გარანტირებულად იმიორებდნენ, გაიგე? მეორე დღეს არ გაიმიორეს და არქივიდანაც ამოგვიღეს. და ოპოზიციონერი იყო ამ დროს, რო გეკითხა. ჰა?
ოპოზიციონერი იყო, როგორ გეკითხა? არა, მაგი როგორი იყო, მაგი ძალიან აპასტიტია და არა, სადაც არა, შეხედე, მაგას ამბობ შენ იმაზე, ხო? მიშას ვინც ბიზნეს ვინც ლანძღავს დააგინებს, ბიზნეს ვინც ლანძღავს დააგინებს 90%. მაგასთან არის, ხო? მაგასთან ერთად ასლამდა, არჯამდა, არნაწილებდა. ხიდაშელი მინისტრი იყო, ეგი იგი იყო, ეგი იგი. ჯო, აი ამ ხალხს იცი რა. აი ვან ხალხი მოძრაობს შევარდაძისგან მოყოლებული. ეხლა ხო, ხო, ეგ არის. ჯო, ახლა ივანიშვილს მე შევხვედრილი ვარ. რა, ეს კვირი კობა იყო რა, ახალგაზრდული არის. დავამთავრე, ეხლა ბატონო შალვა, ერთი წუთი. მე ივანიშვილს ორჯერ შევხვედრილი ვარ. ერთხელ კვირი კობა იყო, ეხლა 2012 წელს მაშინ შევხვდით, ერთად ავიარეთ, ჯერ არ იყო ხელისუფლებაში მოსული, ვილაპარაკეთ ბევრი რაღაცა იქ, დასეთკები, აგენტები, ეხლა სვანეთის წმინდა სალოცავზე დაემთხვა, ისე ავდიოდით, მოდიოდა იქ. ხო, ამას რა ვიცი, რა წმენა და ის ქონდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იქ ვისაუბრეთ. მე ლენტეხში იყო ამოსული, მაშინაც ვისაუბრეთ და მე უთხარი, მოღალატეები, თუ არ დასაჯები ძიკო, მე უთხარი შენ არაფერი საშუალო არ წადგება სამშობლოს მეთქი. რა, ეხლა არ მინდა ყველა დეტალებზე და ო რა ამბობო, ასე ისე ისე. ხო და საქმე რაში არის, იცი? მოღალატეები კი არ დასაჯა, მოღალატეები ჩაიხუდა. და მისი ხალხი, რომლებიც თურმე ამას ყველა ნაყიდი ყავდა და მე ადგა და ეს ხალხი ეგრეთ წოდებული ინტელიგენციით, პოლიტიკოსებით, მე ყველა შეიზღა. იმასთან ერთად ერით შეიზღა, ვისაც ყიდულობენ ფულით, ის ყიდვალსაც ეზიზღება. მაგრამ ეგრე არაა ძმაო. შენ ვერავის ვერ უყიდი ხალხ, ერთმა დაიმტაროს ჩემი სული და ჩემი ადამიანობა ფულზე გავყიდო და გამიყიდოს როდესმე და ფული სანაცვლოდ რაღაცა მეკეთებიოს, რაც ჩემ სამშობლოს, რაც სამსახურს ეხება, სხვა არის კაცო, ეხლა ძალიან ძარ მინდა რომ პოლონეთის მიწას ურტყამდე და ვბარავდე იმ მიწას, მით უმეტეს რომელიც სტალინის ნაჩუქარია პოლონეთისთვის, ხო? ქართველის ნაჩუქარი არის. ხო და არ მინდა, მაგრამ მიწევს, იმიტომ რომ ჩემ ქვეყანაში არ მაყენებენ, დიდგორობის გამო მიჭერენ და ვიძულებული ვარ სხვა ქვეყანაში თავი გადავირჩინო, ხო, ვიარსებო. მაგრამ მიწევს ამის გაკეთება, მაგრამ რა შეიძლება ჩემ ზნეობრივ სულიერ საკითხებს და სამშობლოს სიყვარულს არასდროს ღმერთმა დაამფაროს, მსგავსი გამაფიქრებიოს კიდეც რა, არსებობს რადიკალური განსხვავება, რადგან ფიქრიც არ შეიძლება რა უბრალოდ. და აი ეს ადამიანები, ხო? აი ხა წეხან თავიდან დავიწყეთ, ქრისტეს სიტყვებზე დავიწყეთ და დიდარი ესე იგი ნემსის ყუნჩი ვერ გაძვრებაო და ნუ როგორც აკლემები ნემსის ყუნჩი ვერ გაძვრებაო. ბოდიში ძალიან გადაღლილი ვარ რა, ნამუშევარიც და ენასაც ვერ ვაბმ დავასრულოთ მართლა ლაივი. ამათ რა გონიათ? სამება თუ ააშენეს, ამით სასუფეველში იყიდეს ადგილი, ინდულიგენცია გადაიხადეს. იმდენი მაინც არა, რა ვთქვა, წაკითხული, გაჭირვებული ვარო სპილენძის მანეთი კაპიკიანი შეწირა და იმას მეტი მადლი ქონდა, ვიდრე მოყერჭებულ, გაღებულ ანგარებას, მოწყალებას და ანგარებიან ქველმოქმედებაზე მეტი დამპალი არაფერი არ არის. და კიდე ერთს ვიტყვი რა, ეხლა ძალიან პოპულარული არის რომ ოღონდობი არის. ვალიდო ჩემიდეთ რა იმის ქვეშ იაბარებ ერთ-ერთი. ვალიდო ჩემიდეთ. და აი ის უკანისობა მაგ ხოლმე რა. ხო ხო შალვა, მორჩეთ ეხლა დავამთავროთ ლაივი და ერთს ვიტყვი რა, ოღონდომი არ იყოსო ამბობენ. იოანე ოქროპირსაც ეგეთი სიტყვა თქვა. მშვიდობა რომელიც ომს, მშვიდობა რომელიც ღმერთს ებრძვის, ის ნებისმიერ სასტიკომზე ბევრი სასტიკი, ბევრად სასტიკი არის. ნომი რა, 24 საათიან ომის რეჟიმში იყო საქართველო და უმამულა და როარ თავს როარ მხრი ამან გადაგვაჩინა, ხო, დღემდელობა აჯერ ჩაფრაპა. არა, გამძღარი ქართველის ფენომენი, საერთოდ ყველაზე საშინელი ფენომენი ყოფილა, ნაომარი ქართველის ფენომენი ყველაზე კარგი ყოფილა. კარგი, შალვა, აბა დაგემშვიდობები ეხლა მე. აი და ამ ბიჭინა ივანიშვილზე. კაროჩე რა, არ მინდა რა, მე მაგას არ მინდა, კაროჩე რა, მაგას პერიოდში უთხარი გარეწრები ხავს გარშემო ჩამოიშორებს, რავი 1000 რამ უთხარი კი თვითონ არის ერთნაირი ჩიტები ერთად ბუდებენ, გარეწრები თვითონ აჭirdებოდა და რა შენ და მაგათთან ჩვენ რაც დიდი დიალებზე საუბრობთ და ეს პატარა ხალხი საიდან მოგვივიდა რა, მაგრამ ფული და მილიარდები აქვს ბევრი რა კაცო კაცი აღარ დარჩა. ერთადერთი შეზარები წესიერი კაცი იყო, კახიშვილი. მე ვახლობდები მაგასა და ისიც გარდისტურ. ახლა ამდენ ხანი როგორ გასულ? ამდენ ხანი როგორ გასულ? ახლა რა ვიცი, ახლა ფლადი გოლომბეც რაც ალბათ ქართველებს
ქართველ ერთ ეს ეტაპიც უნდა გაერიო ცხოვრებაში, რომ საქართველოს ხო სიმართლის გვერდით დადგომა არ უნდა, საქართველოს ხო გიჯიბიანი ბიძები მოწონთ და ეს და ეს ხო, და ამიტომ საზოგადოება იქ არის, სადაც უნდა იყოს და მაგრამ იცი რა აქ დათქვა, მე მაგას ამასაც ვერ ვფიქრობ. ადამიანის მეგობრობას, რომელსაც ფული ტყირულობდა არა სულის დიდი სიდიადითო, იყიდი, მაგრამ ვერ შეინარჩუნებ. გაიგე რასაც ვიზა. ფულით რა იყიდი, იმას სხვა იყიდის, მაგრამ უფრო ფული აქვს. გაიგე. და ეს კაცი და ვერ შეინარჩუნა, აი ასე არაა. და დაამთავრეს, მე ვატყუ. კარგი, შალა, კარგი. და დაამთავრეს ვიდრე დაჟე მინდა რომ დაამთავროს შეში და კარგი შალე, კარგი და რა შეიძლება მაყურებლებს აქ კომენტარი დაწერეს, რამოდენიმე კაროჩეო სიყვარულით დაწერეს მოფერებით და რაღაცით. ჩვენ ყოველთვის ასეთი ლაივები არაოფიციალურ ფორმატით საუბრობთ და ზუსტად ასეთი ლაივები გვექნება, როგორიც არის ჩვენი ჯანსაღი ურთიერთობა და შინაურული, აი ესე ვეცდებით რომ ეს ავხსნათ ყველაფერი და მოვიტანოთ თქვენამდე მარტივი გასაგები ენით და იმედია არ გაგვიბრაზდებით და არ გაგვინაწყენდებით და კაროჩე მეც მაგას ვიტყვი რა. კაროჩე ესაა ჩვენი ლაივების სტილი. მადლობა შალვა, მშვიდობა მოგცეს, ღმერთმა დაგლოცოს და გაგაძლიეროს. მომიკითხე კაი ხალხი საქართველოში. ჩვენ ეს მეც გამოვიქცევი ძალიან ახლა მაგეთ რა, მაგეთ რა ეს უკვე ვატყობ რა, იმიტომ რომ არ მინდა რა ლოგიში ამ იმპაქტმა მაინც ეს წელსა ნახევარი მიმაჯაჭვა. ვიცი შალვა, შენზე შენნაირ ადამიანზე არის და წელი შანდო პეტების ლექსი. გამოსახლება მაგ ომის გადადებული და მიწები აგენი რო იძახიან მართლა ბრძოლებში გვა შენარჩუნებული სოლდები ის დამინდა რა რომ მიდაბარაგა ეს ფეიცია რა ჩევიდნენ არქილოსკალოში ზემოქვემოქედაში ჩევიდნენ ილიაში და საგარ არა ახლა ახლა უკვე ჯანმრთელობა ახლა რომ რუკორი გიყვირო ჩემი გემინდოდა ყვირილი, მაგრამ ვინ მიგვაკარა? ჩვეულებრივ რომ დაძმული სპექტაკლი იყო. მე იცი რა მიყვრის და რა მიდავამთავრე. ბიჭო, ხალხი მიგემინდოთ მოსახლეობას რა და ორი სიტყვი და დავამთავრე. აი სპექტაკლები არსებობს სხვადასხვა ჟანრში. არაფერი არა იმის გასაგები, რომ მე იმდენად ძლიერი იყო მაგალითად რეჟისურა, ისე კარგად ასრულებდა მსახიობები, რომ სანამ სპექტაკლზე რესპექტი ჩვენ გვეგონოთ რა ხდება კაროჩე სცენაზე ის დამდგილია. არაფერი არა იმაში თუ დაჟე ამ სპექტაკლის მონაწილეობაში დროს ჩვენ მისი ნაწილა წარმევიდგინოთ თავი, მაგრამ ეს მანამდე უნდა იყოს სანამ სპექტაკლი მიდის, თორემ რო დამთავრდება ჭაღირო ჩაქრე აინდება და დავაჯილდოთ უნდა დავაჯილდოთ უნდა წაში და უნდა დაუბრუნდეთ რეალობას კაცო. ჩვენ რა უნდა მოგვიწეს ეს სახიობები კაცო. რეჟისორი ყავს და ფულს იღებს რამაში. ეს სულ სპექტაკლები იმება გაშემო ნუ თუ ამას სახი ვერ აქვს. შალვა, შალვა, მე მაგ ხალხს მინდა უთხრა ეგეთი რაღაცა. აი ვინც სვამს ხშირად მწერენ, გაიგე, აი ამას ვიტყვი და მეც მართლა დავამთავროთ უკვე ხალხსაც მომაწყინეთ თავი. ხშირად მეკითხებიან, ხშირად მეკითხებიან რა ის ყველაზე მეტად რაზე მეცინება თან ცი? ჯო შემეკითხებიან რომელიღაცა ესე იგი პოლიტიკოსი პოლიტიკურ პარტიაზე აზრს მოისმენენ, ჩემგან არგუმენტირებს დავიღალე უკვე რა ერთი და იგივის ლაპარაკით და ასე და შემდეგ. ჩემი აზრი რაცა მიიღებენ ამ ყველაფერს, უი დედა ესენი მიყოფილან მეტყვიან და მეორე დღეს დავინახავ ჩახუტებული არიან იქ. კაცო ხო, ანუ ეს მლიქნელი ხალხი რა, შეკაიდეთ მამიშვილო, მე თუ მეკითხები ჩემ აზრს გეუბნები ახლა და ახლა იმას ის აინტერესებს მე იმაზე რა, მე ვიზერას ვფიქრობ მაგას ღიად ვამბობ ყველაფერს. მოკლედ მე ამ ხალხზე არ ამაქვს საუბარი რა, ეს ხალხი არიან თვითონ ამ ყველაფერის მონაწილეები, ცოდვილი ხალხია ესენი, რაღაცა ვიგოდას ელოდებიან იქეთან და მიტო არიან იქ ისიც. მე მინდა უთხრა ადამიანებს, რომლებიც გაურკვევლობაში არიან და ვერ ხვდებიან ვინ არიან, მინდა ერთი პატარა ფორმულა და არ ვიცი შენ შეიძლება შეახსო და დავასრულოთ ნავლად. როდესაც შენ გაინტერესებს რომელიმე ლიდერის მიერ შექმნილ პოლიტიკურ ძალაზე წარმოდგენა გქონდეს. პიროვნებები ხო ქმნიან ისტორიას, ხო პიროვნება როგორიც ახლა ჩემ გვერდით მაგალითად ხო ვერც უსუფაშვილი იქნება, ვერც ხიდაშელი იქნება, ვერც ივანიშვილი იქნება, ვერ იქნებიან ესე, იმიტომ რომ მე მათთან არანაირი სულიერი ემოციური არანაირი კავშირი არ მექნება, ხო? ამიტომ ვინც არის იქ ეყოლება ისეთები როგორიც არის, თორემ ამჩინ გამოიყენებს ამ ხალხს. აიღეთ ლიდერი, აიღეთ პიროვნება, აიღეთ მისი ბიოგრაფია საქართველოს უახლეს ისტორიაში, რა თქმა უნდა, ჩახედეთ
ამდენი ომი გადაიარა საქართველომ, რომელიმე ომში თუ იყო. ამდენი პროტესტი და უსამართლობასთან ბრძოლა იყო, რომელიმე ბრძოლაში თუ იყო. მსხვერპლი თუ რამე გაუღია საკუთარი სამშობლოსთვის, თუ რამე შეუქმნია ღირებული საზოგადოებისთვის და მერე დაუკვირდით მის სიტყვებს, მერე დაუკვირდით მის იდეებს, მის მისწრაფებას, ასე რომ ესაა მეტნაკლებად ყველაზე წარმატებული ფორმულა. დღეს შემიყვარდა ქვეყანა და ახლა ერთ ორზე ვიცი, აქ კიდევ Facebook ზვესდები არიან გამხდარი. თავის დროზე ზოგი ბარიგობდა, ზოგი ძველბიჭობდა და მერე პოლიტიკაში გადმევიდნენ, მაგნაირებმა გაუტეხეს სამყაროსაც სახელი და ეხლა დღეს პოლიტიკოსებიან, დღეს შეყვარებიათ ხმა და ექს ძველი ბიჭი მიშას აქებს და ადიდებს. ახლა ესეც ხო საერთოდ საგიჟეთია და აი ამ ჩამოყალიბებულ ფორმულაში ჩახსმული პიროვნება მეტნაკლებად გეტყვით, ვინ არის, რა არის და მისი ბიოგრაფია გეტყვის ყველაფერს. ისე როგორც კალიგრაფია ადამიანის პიროვნებაზე მეტყველებს. შალვა, აქ ხარ? მე მგონი გაიჭედა კადრი, ინტერნეტის პრობლემა. კარგი, დაგემშვიდობებით, ჩემოკარგებო. ბატონ შალვასაც დავემშვიდობები, მშვიდობას უსურვებ და სრულიად საქართველოს მშვიდობა მოგცეთ ყველთან და გაგახაროთ და გაგაძლიეროთ. გამოიწეროთ ჩემი არხი Facebook-ზე და ინფორმაციები აქ დაუბლოკავენ აუცილებლად, მიიღეთ იქედან. დიდი მადლობა.